სამშვიდობის სამეგობრებო. ესე იგი, როგორც დაგეგმილი იყო მესამე ნაწილი იმ თემების, რაც ჩამოთვლილი იყო და ამ შემთხვევაში, რაც დაანონსებული იყო დღევანდელი დღისთვის, შევეცდები ამ შემთხვევაში საქართველოს მე-18 საუკუნის 30-იანი წლებიდან, საქართველოს ისტორიის, ასე ვთქვათ, ეს პერიოდი განვიხილო მე-18 საუკუნის 30-იანი წლებიდან, ვიდრე 1801 წლამდე, მანამ სანამ არ მოხდა ამ შემთხვევაში ქართლ-კახეთის გუბერნია, ანუ რუსეთის მფარველობაში შესვლა და მისი მართვა გამგებლობის, ერთგვარად დამოუკიდებლობის დაკარგვა, რასაც საბოლოო ჯამში მოჰყვა ის რთული და მწარე შედეგი, რაში შეიძლება ვიგულისხმოთ საქართველოს დამოუკიდებლობის სახელმწიფოებრიობის დაკარგვა. შესაბამისად, ამ ის თეორიული მასალა, რაც ჩემმა მეგობრებმა განიხილეს წინა ჩართვებში, ამ შემთხვევაში იმის გაგრძელება ეს თემა და იმ რთული მდგომარეობის რთულად დაგვირგვინება, რასაც საბოლოო ჯამში შეიძლება ვუწოდოთ თეიმურაზ მეორის კახეთში, ბოდიში, თეიმურაზ მეორის ქართლში, ერეკლე მეორის კახეთში და შემდგომში უკვე თვითონ ერეკლე ბატონიშვილის ქართლ-კახეთის გამგებლად დასმა, რამაც საბოლოო ჯამში კიდევ გარკვეული ათეული წელი ქართლ-კახეთს და საქართველოს ზოგადად შეუნარჩუნა დამოუკიდებელი ყოფა, რაშიც იგულისხმება სახელმწიფოებრიობის ჯერჯერობით არ დაკარგვა, მანამ სანამ რუსეთის ვერაგული გეგმა არ განხორციელდებოდა. მოდი ახლა უშუალოდ დავიწყებ იმ ეტაპიდან, იმ მდგომარეობიდან, რასაც ქვია 1724 წლის განაწილების ხელშეკრულება. რა იყო განაწილების ხელშეკრულება და რატომ მაინც და მაინც აქედან, ეხა ზუსტად იქიდან ვერ გავაგრძელებ, სადაც წინა ჩართვა მორჩა, მაგრამ ვეცდები, რომ რაღაცა გადასვლა შერწყმა მოვახდინო ამ ორი მე-17 და მე-18 საუკუნეების ერთმანეთთან და ისე შევეცადო ამ ეპოქის, ასე ვთქვათ, განხილვა ამ შემთხვევაში, რაც მე დამევალა. ანუ მე-18 საუკუნის 30-იანი წლებიდან, კერძოდ 1724 წლიდან, როგორც იცით, ირანსა და ამ შემთხვევაში ოსმალეთ შორის დაიდო განაწილების ხელშეკრულება, რაშიც იგულისხმებოდა ამ შემთხვევაში ის მდგომარეობა, რაშიც იგულისხმებოდა მთლიანად საქართველოს, ამ შემთხვევაში აღმოსავლეთისა და დასავლეთ საქართველოს ოსმალეთის მმართველობაში, მფარველობაში შესვლა. ანუ ამ პერიოდში, მე-18 საუკუნის 30-იანი წლებიდან, ფაქტობრივად ოსმალეთი ძლიერების ხანაშია, რასაც ირანზე ვერ ვიტყვით და შესაბამისად ირანი შედარებით დასუსტებული ამ ეპოქაში, რასაც თავდაპირველად თუნდაც 1603 წლიდან, როგორი სიძლიერითაც შაჰ-აბასი უპირისპირდება ოსმალეს, ასე ვეღარ აკეთებს და შესაბამისად ოსმალთა მმართველობა ამ შემთხვევაში ლეგიტიმურად მიიჩნია ირანმა აღმოსავლეთ საქართველოში და დასავლეთ საქართველოში და შესაბამისად ამ ყველაფერს მოჰყვა 1724 წლის განაწილების ხელშეკრულების შედეგად დაიდო ამ ორ იმპერიულ სახელმწიფოს შორის ეს ხელშეკრულება, რაშიც, როგორც შეიძლება მოვლენად აღვიქვათ, ეს არის უშუალოდ ოსმალთა ბატონობის დასაწყისი საქართველოში, ანუ ბჭყალებში, რო ჩავსვათ ოსმალობა. 1724 წლიდან ვიდრე 1732 წლამდე, მანამ სანამ ირანმა საკუთარი ძალების ლეგიტიმობა არ ირწმუნა, აქამდე ოსმალები დათარეშობენ აღმოსავლეთში და დასავლეთში და საკუთარ, ასე ვთქვათ, კონკრეტულ მიზნებს ახორციელებენ, რაც საქართველოში უნდოდათ რომ გაეტარებინათ და ვერ ატარებდნენ, რადგან ირანი ამის საშუალებას არ აძლევდა. ფაქტობრივად ოსმალთა მმართველობის დასაწყისიდან
შეიძლება ითქვას, რომ ოსმალთა მმართველობის დასაწყისიდან საქართველო იყოფა ფაშალიკებად, ანუ ოსმალთა ტერიტორიულ ერთეულებად, რაშიც იგულისხმება ჩვეულებრივი ადმინისტრაციული ერთეული. ეს ფაშალიკები ოსმალებისთვის იყო უფრო მარტ ფაშალკებად დაყოფა ოსმალებისთვის იყო უფრო მარტივად სამართავი ერთ-ერთი საშუალება დიდი ვრცელი ტერიტორიისა, რომელსაც ისინი განაგებდნენ. შესაბამისად, ასეთი ფაშალიკი საქართველოს ტერიტორიაზე იყო 6. და საბოლოო ჯამ შეიძლება ითქვას, რომ 6 პროვინცია, 6 ფაშალიკი, 6 ფაშალიკა დაიყო საქართველოს ტერიტორია. ოსმალებმა ფაქტობრივად დაიწყეს იმ მიზნების განხორციელება, იმ ვერაგული მიზნების განხორციელება, რასაც ვერ ახორციელებენ. ანუ შეიძლება ითქვას, რომ რაც უფრო ბევრს მოასწრებდნენ და საქართველოდან დიდი რაოდენობის ხარკს, ოქროვერცხს, ადამიანებს, ჯარისკაცებს, ტყვეებს, რა ვიცი, აი ბევრი დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, კარგ შედეგს მიიღებდნენ, მანამდე ცდილობდნენ მოესწროთ, მანამ სანამ ირანი არ გაძლიერდებოდა. ისევე როგორც ირანი, თუ თავდაპირველად ირანი ამასრულებდა, შემდგომში ოსმალეთი ენაცვლებოდა და ფაქტობრივად შეიძლება აი რომ შევაჯამოთ იმ წინალებებიდან გამომდინარე, მთელი მე-15-დან ვიდრე მე-18-მდე, მანამ სანამ საქართველო რუსეთის მართლობაში არ შევიდა, ყველა ცდილობდა, ყველა ეს ორივე იმპერიული სახელმწიფო ცდილობდა, რომ საქართველო ერთგვარად გამოეწოვათ მთლიანად და ყველანაირი სარგებელი მიეღოთ ამ ქვეყნიდან. შესაბამისად, ის შედეგი, რასაც გეორგიევსკის ტრაქტატი ქვია და ერთი მიმართვით ასე განკიცხვა, ერეკლე მეორესა არ არის კარგი, იმიტომ რომ უნდა გავითვალისწინოთ აი ეს წინა პერიოდი, რაც საქართველოს გადაიტანა, ანუ ეს საუკუნეები, რაც რაშიც საქართველოს მოუწია მართლობა. ფაქტობრივად ოსმალებმა დრაჰკანი, ერთგვარი გადასახადი, დიდი რაოდენობით დააკისრეს ქართველებს და სწორედ დრაჰკანის გადახდა უხდებოდათ ოსმალთა ბატონობის პირობებში 1724 წლიდან ვიდრე 1722-23 წლამდე, მანამ სანამ როგორც გითხარით, ირანი არ გაძლიერდა. ფაქტობრივად ოსმალეთი ყველაფერს ცდილობდა, რომ ყველანაირი კუთხით საქართველოს ადმინისტრაციული ზონები მისი კონტროლის ქვეშ გადასულიყო, რადგან თუ ირანი შეეცდებოდა ისევ ამ ტერიტორიების ხელში ჩაგდებას, უფრო დაცული პოზიციები ქონოდა, ვიდრე ეს მანამდე ქონდა. შესაბამისად, ახალციხის გამგებელი, რომელიც იყო ისაყ ფაშა, ცდილობდა კერძოდ ფაშალიკურ ტერიტორიებზე, ადმინისტრაციულ ტერიტორიებზე საკუთრივ ოსმალთა გარნიზონები ჩამდგარიყო. მაგრამ ამის საპასუხოდ შეიძლება ითქვას, რომ ირანი მაინც ახერხებდა საქართველოში, კერძოდ აღმოსავლეთ საქართველოში საკუთარი ინტერესების გატარებას. ეს როგორ მოახერხა, ეს უკვე შემდგომ პერიოდში მოხდა, 1722 წლიდან მას შემდეგ, რაც ვახტანგ მე-6-ის, ასე ვთქვათ, სიძე თეიმურაზ მეორე არადის არ ინიშნება, ასე ვთქვათ, ქართლის გამგებლად ირანელი შაჰის მხრიდან. შესაბამისად, ამ გამგებლობის შაჰის მიერ თეიმურაზის დანიშნვას უკვე ახლავს ის ტენდენცია, რასაც ქვია საქართველოს, კერძოდ ქართ-კახეთის პროტეჟეობა ირანისადმი. ანუ ირანი უნდა ყოფილიყო აღმოსავლეთის საქართველოს მფარველი ოსმალეთის სახელმწიფოების ინტერესების წინააღმდეგ. შესაბამისად, 1722 წლიდან მას შემდეგ, რაც სეფიანთა ირანის, ასე ვთქვათ, ტახტზე ნადირ-შაჰი ადის, ნადირ-შაჰი უშუალოდ იწყებს იმ გეგმის განხორციელებას, რა გეგმაც შაჰ-აბასმა დაიწყო და ვეღარ დაასრულა. გამომდინარე იქიდან, რომ რთული პოლიტიკური სიტუაცია შეიქმნა მისი მმართველობის დროს 1724 წლიდან, რასაც, როგორც გითხარით, ოსმალების მმართველობის დაწყება სდევდა საქართველოში. მაგრამ ეს გაგრძელდა 1722 წლამდე, მას შემდეგ, რაც უკვე თეიმურაზ მეორე ქართლის გამგებლად ინიშნება, ფაქტობრივად იგი იწყებს ოსმალთა ბატონობის აღმოფხვრას გარკვეული ხერხებით.
ოსმალობამ ისევე როგორც ყიზილბაშობამ საქართველოს ძალიან ძიმე შედეგები მოუტანა. ვერ აღვწერთ ისეთი ძიმე შედეგები იყო. მოსახლეობა დაიცალა, ორივე მმართველობა რომ შევადაროთ ერთმანეთს, მოსახლეობა დაიცალა. ქართლკახეთის მოსახლეობა, როგორც ისე ჯერ კიდევ შაჰ-აბასის დროს 300.000-მდე ჯერ მარტო გადასახლდა ირანის პროვინციებში და მას შემდეგ უკვე გავერანდა ადამიანები უკვე ყიზილბაშობის დაწყებისას უკვე საბოლოო ჯამში ჯერ ოსმალური ძიმე შედეგები არ ქონდათ, ძიმე შედეგების უღელი არ ქონდათ მოხსნილი, რომ ყიზილბაშებმა საკუთრივ დაიწყეს თარეში ქართლ-კახეთის ტერიტორიაზე და ჯერ ოსმალობა, შემდგომ ყიზილბაშობა ამ ყველაფერმა იქამდე მიიყვანა ადამიანი, როგორც მემატიანე აღგვიწერს პაპუნა ორბელიანი კერძოდ გვიწერს, რომ ადამიანებიო გამხმარი მცენარეების ფესვებით იკვებებოდნენ. იმდენად რთული სიტუაცია იყო. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ დღევანდელ რეალობაში ასეთ მდგომარეობაში რო აღმოჩნდეთ. ეს გადაჭარბებული არის თუ არა ისტორიული წყაროების მიერ საეჭვოა, იმიტომ რომ ის ზარალი, ის წინააღმდეგობა, რაც ოსმალებისა და ასე ვთქვათ სეფიანთა ირანის წარმომადგენლების მხრიდან ხორციელდებოდა საქართველოს მიმართ, არის აღუწერელი სისასტიკის შესაბამისად. ამის გადამეტებით თქმა არავის არ აწყობდა იმ პერიოდში. ალბათ ეს ასეც უნდა დაწერილიყო, იმიტომ რომ დღევანდელ ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე წინაპრებს, ჩვენი წინაპრების მდგომარეობა გაგვეგო და უფრო რეალისტურად რო აღგვექვა, ეს ამიტომ უნდა დაწერილიყო. შეიძლება მართლა არ ჭამდნენ მცენარეების ფესვებს, მაგრამ ეს მდგომარეობა იყო ძალიან კრიტიკულად. ფაქტობრივად ადამიანები იმაზეც კი თანხდებოდნენ, ქრისტიანობაზე უარი ეთქვათ, სამშობლოს ღალატზე დათანხმებოდნენ, იმიტომ რომ პური ქონოდათ. რა თქმა უნდა, ეს ქართველების გენში არის და მხოლოდ და მხოლოდ თითოეულ ათეულობით თუ ჩამოითვლებოდა ასეთი ქართველი, ვინც ამას აკეთებდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანი შიმშილის ზღვარზე იყო მისული, გავერანებული სოფლები, აოხრებული, განადგურებული, გაკაფული ბაღვენახები, მონასტრები დანგრეული, ასე ვთქვათ, სამეფო პოლიტიკა ქვეყნის მიზანი მთლიანად მოშლილი. მე კიდევ ხასუს არ ვაფასებ კონკრეტულად კიდევ ცალკეული ქვეყნის ამ შემთხვევაში ისა ცალკეული იმპერიულ სახელმწიფოს ბატონობას, ამ შემთხვევაში ოსმალობას და ყიზილბაშობას. მე ორივეს ერთად ვაჯერებ, იმიტომ რომ კიდევ არ მინდა ის კრიტიკული და ცუდი მდგომარეობა წარმოგიდგინოთ და თქვენს კარგად მოგეხსენებათ რა მდგომარეობაც იყო შექმნილი ამ ორი ვერაგი იმპერიულ სახელმწიფოს მმართველობის პირობებში. თუ ოსმალები ცდილობდნენ ხაზინის დაცარიელებას, ყიზილბაშებმა ეს უფრო გააუმჯობესეს ამ შემთხვევაში, ამ ხაზინას დაუმატეს პლუს სულადობრივი გადასახადი, საადგილმამულო გადასახადები, რასაც შეიძლება ითქვას, რასაც შეიძლება უწოდოთ სულიერი ამოძიება და ხორცული ამოძიება, აქ იგულისხმება ბუნებრივი რესურსები, რაც კი არსებობდა, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ არსებობდნენ ისეთი ადამიანები, ვინც ამას ეწინააღმდეგებოდნენ აი ამ პირობებშიც კი. თუ 1732 წლამდე ოსმალების შემწინააღმდეგებელი არავინ არ იყო, ამ შემთხვევაში 1733 წლიდან ეს ყველაფერი იცვლება, როგორც გითხარით, და მას შემდეგ რაც თეიმურაზ მეორე უკვე ადის, ინიშნება ქართლის გამგებლად, ის მართალია ირანის პოლიტიკას ატარებს, ახორციელებს, მაგრამ მაინც ცდილობს, რომ ოსმალებს საშუალება აღარ მისცეს იმ მწვავე, ასე ვთქვათ, მწვავე მიზნების განხორციელებისა, რაც თვითონ უნდოდათ რომ განეხორციელებინათ. ფაქტობრივად თეიმურაზმა შეაჩერა ოსმალთა ბატონობა და ეცადა იმას, რომ ყიზილბაშთა ბატონობა შერბილებულიყო გარკვეულწილად. ნადირ შაჰმა დაახლოებით 200.000 ამ შემთხვევაში მონეტა დააკისრა, გადაიხადა, იმიტომ რომ ხედავდა მაინც
პირველ, ასე ვთქვათ, ურთიერთობებს რუსეთთან და როგორც თქვენ წინა, ასე ვთქვათ, ჩართვებში მოусმინეთ, რუსებთან ურთიერთობები ჯერ კიდევ ადრეულ საუკუნეებში იწყება და მე-17, მე-18 საუკუნეებში ეს განსაკუთრებულად უფრო დიდ და ასე ვთქვათ, ხშირ ხასიათს იღებს. შესაბამისად, ირანი ერთის მხრივ ცდილობდა აღმოსავლეთში, აღმოსავლეთ საქართველოში არ გაემწოვებინა სიტუაცია და აჯანყების, ასე ვთქვათ, საბაბი არ მიეცათ ქართველებს და ამავდროულად ცდილობდა იმას, რომ რუსეთთან ურთიერთობები ყველანაირად დაბლოკილიყო, რასაც თეიმურაზი ხელს უწყობდა. ფაქტობრივად 1725 წლიდან, როგორც იცით და როგორც გითხარით, იწყება ამ შემთხვევაში უკვე ოსმალობას ენაცვლება ყიზილბაშობა და ყიზილბაში მმართველი, კერძო ნადირ-შაჰი განსაკუთრებულად ამწვავებს სიტუაციას 1751-52 წლებში საქართველოში, აღმოსავლეთ საქართველოში, დიდი რაოდენობით ხარი, პირუტყვი, დიდი რაოდენობით ბუნებრივი წიაღისეული, დიდი რაოდენობით მონეტა გადის საქართველოდან ირანის მიმართულებით დაახლოებით 150-დან 250-მდე ურემი დატვირთული მიემგზავრება, რაც მოწმობს იმას, რომ საქართველოს იყენებენ, როგორც გითხარით, ერთგვარად პლაცდარმად, რომელიც უნდა ყოფილიყო ამ შემთხვევაში ირანისთვის რუსეთთან საბრძოლველი კარგი საშუალება და კარგი ტერიტორია, ხოლო ოსმალეთისთვის ასევე რუსეთთან საბრძოლველი და მათ შორის ირანთან საბრძოლველი კარგი ტერიტორია. და საქართველო ასე მდგომარეობაში აღმოჩნდა. მაგრამ როგორც გითხარით, იყვნენ ისეთები, ვინც ამას ეწინააღმდეგებოდნენ. ერთ-ერთი ასეთი იყო გივია მილახვარი, რომელიც თავდაპირველად ოსმალთა ბატონობის პირობებში ოსმალების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პრეტენდენტი იყო აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველოში და მართლობა ამ შემთხვევაში ებარა მას. გივია მილახვრის აჯანყება განსაკუთრებულად გამწვავდა ირანთა ბატონობის მოძღვრების პირობებში. ანუ ფაქტობრივად, თუ თავდაპირველად ოსმალების, თვითონ ოსმალთა მოხელი გივია მილახვარი, რომელიც რა თქმა უნდა ქართული სახელმწიფოს ინტერესებს იცავდა და შეფარვით პოლიტიკას აწარმოებდა ოსმალების მიმართ, თუ გივია მილახვარი თავდაპირველად ოსმალების ხარეს იყო და ვითომ და მათ ინტერესებს ახორციელებდა სინამდვილეში, ის ცდილობდა დასავლეთ საქართველოს გამთლიანებას და კერძოდ მას ჩაბარებული ჰქონდა დასავლეთი და ჩრდილო ქართლის ტერიტორია ბოლო პერიოდში და თავდაპირველად კი საერთოდ ქვემო ქართლს განაგებდა. იგი იმერეთისა და ამ შემთხვევაში გურიის მთავრებთან ერთად ცდილობდა, რომ განეხორციელებინა ისეთი, ასე ვთქვათ, ისეთი მიზანი, ის მიზანი, რომელიც გულისხმობდა დასავლეთსა და აღმოსავლეთ საქართველოს გაერთიანებას. ამ შემთხვევაში შეიძლება თქვათ, ის აღვნიშნოთ ის, რომ გივია მილახვარი იყო ის ერთ-ერთი მთავარსარდალი, რომელიც ცდილობდა ამ რთულ ვითარებაში მაინც საკუთარი ქვეყნის ინტერესების დაცვას და ამას ხარს უბავდა თეიმურაზი თავდაპირველად. მაგრამ როდესაც რა მიდგა დაპირისპირება უკვე ირანის მიმართ და ამ წინააღმდეგობის თავში, ამ შემთხვევაში გივია მილახვარი იდგა, თეიმურაზმა მას მხარი არ დაუჭირა, შეიძლება ითქვას, და არ აღყვა ამ აჯანყებას, 1751-52 წლის აჯანყებას ქართლ-კახეთში და საბოლოო ჯამში გივია მილახვარი შაჰმა, უბრალოდ თეიმურაზ მეორე შაჰმა აიძულა, რომ საკუთარი ჯარით და ქართველი დიდებულებით განედევნათ საქართველოს ტერიტორიიდან და მათ შორის დაპირისპირება წარიმართა. გივია მილახვარი შეიძლება ითქვას, რომ არგვეთის თავრების აჯანყებაშიც კი მონაწილეობდა, მას შემდეგ რაც დასავლეთ საქართველოს ფაქტობრივად სამცხეს ტერიტორია, ჩრდილოეთ ქართლისა და დასავლეთ ქართლის, ასე ვთქვათ, ტერიტორიები, რაც კი გივია მილახვარს ეკავა, არგვეთის ტერიტორიაც იყო და სწორედ ეს არგვეთის თავრები ამ შემთხვევაში აუჯანყდნენ, არგვეთის თავრებს აუჯანყდნენ და, ასე ვთქვათ, აფხაზეთის თავრები და გურიის თავრები, რამაც საბოლოო ჯამში გივია მილახვრის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა გამოიწვია მათ მიმართ და
ეს იყო პირველი გაფანცხალება იმისა, რომ დასავლეთ საქართველოში აუცილებლად უნდა ყოფილიყო შეკრული მთავარსარდლობა. და ამის წინააღმდეგ უშუალოდ თეიმურაზი გამოვიდა, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ სხვა გზა არ ქონდა, შეიძლება ითქვას, რომ თუ შეიძლება ითქვას ის, რომ მართალია თეიმურას არ უნდოდა ამ მდგომარეობისა, ამ მიზნის განხორციელება, იმიტომ რომ ქართველი დიდებული იყო და პატრიოტი იყო და ამ შემთხვევაში იბრძოდა საქართველოს ინტერესებისთვის, მაგრამ ზოგადი ინტერესებიდან გამომდინარე სხვა გზა რეალურად არ ჰქონდა თეიმურას, იმიტომ რომ ახსოვდა რა ოსმალთა უღელის წნეხი მწარე, რომელიც ასე ვთქვათ გადაიტანეს ძლიობით, ასე ვთქვათ, ქართველებმა, აღარ უნდოდა ეს დაბრუნებულიყო და შესაბამისად არჩია ისევ ყიზილბაშური უღელი. თუმცა აქ უნდა გავიცვალოს ის ფაქტი, რომ თეიმურაზ მეორეს რატომღაც სჯეროდა იმის, რომ ირანი უფრო დიდად მომზე წავიდოდა. შეიძლება ითქვას, ბრჭყალებში ჩავსავდა გაარტყა კიდეც ამას, იმიტომ რომ მართლაც ასე მოხდა შემდგომ ათწლეულებში ერეკლე მეორის მმართველობის პირობებში, მაგრამ აქ შეიძლება ითქვას, რომ ან ერეკლე მეორე იყო ძალიან კარგი მმართველი და ეს დროებითი ათწლეული, ანუ 60-იანი წლებიდან საქართველოს ქართლ-კახეთის ტერიტორიის განვითარება სწორედ მის მეშვეობით მოხდა და გაძლიერება, ან კიდევ ირანმა ისეთ დათმობებზე წავიდა, რაზეც არ უნდა წასულიყო. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ 45 წლიდან მას შემდეგ, რაც უკვე ნადირ-შაჰის მმართველობაც სუსტდება, ყიზილბაშობაც ფაქტობრივად სრულდება და ეს იმით გამოიხატა, რომ 1744 წელს თეიმურაზი ფაქტობრივად გახდა ქართლის გამგებელი. 1744 წელსვე, ბოდიში 1742 წელსვე ქართლმა უკანასკნელად გადაუხადა ხარკი ირანს და შეიძლება ითქვას, რომ ნადირ შაჰი წავიდა იმ დათმობებზე და საბოლოო ჯამში 1747 წელს სიცოცხლეს გამოასალმეს ნადირ შაჰი და მოკლეს. მაგრამ იმ პოლიტიკას, თეიმურაზის მმართველობა, რასაც ითვალისწინებდა, ხო, თავდაპირველად თუნდაც გივიამი ლახვართან დაპირისპირება შეძლო და მოახერხა თეიმურაზმა ისე, რომ არც ერთი აზიანა და არც მეორე. მართალია, თეიმურაზი გადაიმტერა ერთი პერიოდი, მაგრამ მისმა მმართველობამ ქართლ-კახეთს მოუტანა სტაბილურობა. რაში გამოიხატა ეს სტაბილურობა? 1744 წლიდან ფაქტობრივად, როგორც გითხარით, თეიმურაზი ხდება ქართლის გამგებელი. 1744 წლიდანვე კახეთში ინიშნება თეიმურაზის ასე ვთქვათ ბატონიშვილი, აი ერეკლე ბატონიშვილი 1744 წელსვე ინიშნება კახეთის, ასე ვთქვათ, მეფედ და ქართლისა და კახეთის სამეფოები თეიმურაზ მეორესა და ერეკლე ბატონიშვილს ორივეს აქვს ჩაბარებული ერთი მიზნის განხორციელებისთვის. ეს მიზანი არის საქართველოს დროებითი ან სამუდამო გაერთიანება, რაშიც იგულისხმება ქართლი, კახეთი, იმერეთი, გურია და აფხაზეთის, ასე ვთქვათ, შემომტკიცება. შეიძლება ითქვას, რომ მეფეები არ დაუშვებდნენ იმას, რომ საქართველოს ისევ ერთი მეფე ჰყოლოდა და ისინი მთავრები ყოფილიყვნენ, მაგრამ თუ ისინი ერთი იდეისთვის განხორცი, ასე ვთქვათ, ერთი იდეისთვის შეიკრებოდნენ, შეიძლება ითქვას ის, რომ ოსმალები და მათ შორის ირანელები ვერანაირ წინააღმდეგობას ვეღარ გაუწევდნენ, იმიტომ რომ როგორც მოგიხსენება, დაშლილი საქართველო თუ ასეთ დიდ წინააღმდეგობას უწევდა, ერთიანი რას გააკეთებდა? აქ შეიძლება მაგალითად მოვიყვანოთ ხრესილის ბრძოლა 1757 წლის, სოლომონ პირველი იმერეთის მეფე როცა უპირისპირდება ოსმალეთს. აქ შეიძლება მოვიყვანოთ ასპინძის ბრძოლა, აქ შეიძლება მოვიყვანოთ კრწანისის ბრძოლა, რა წინააღმდეგობის გადატანა მოუხდა ერეკლეს. მართალია დამარცხდა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ აქრო ერთიანობა ყოფილიყო, კრწანისის ბრძოლასაც ჩვეულებრივ მოვიგებდით ამ შემთხვევაში, აი ამ კონკრეტულ ბრძოლებს და აღარ გავიხსენებ განისის ბრძოლას და რაც წინა ლაივებში განიხილეს, ანუ შეიძლებოდა, ხო, ფაქტობრივად იმ მდგომარეობის შექმნა, რაშიც იგულისხმებოდა ერთიანი საქართველოს არსებობა. მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, იყო მივიწყებული თემა, არავის აღარ ქონდა ამის იმედი და იმედაკარგულ საზოგადოებას კიდევ ყველანაირი გარე ფაქტორი ეცლება და შინაგანი სამ შემთხვევაში.
საბოლოო ჯამში, როგორც გითხარით, 1744 წლიდან 62 წლამდე ერეკლე მეორე და ამ შემთხვევაში ქართლის მეფე თეიმურაზ მეორე იწყებენ უშუალოდ ქართლ-კახეთის მართვა გამგებლობას და 1748 წლისათვის დაახლოებით ისინი თეიმურაზ მეორე და ერეკლე მეორე ერთდროულად მის გარშემო მდებარე ტერიტორიებს განჯის, ნახიჭევანის და ერევნის სახანოებს ამ შემთხვევაში დაიქვემდებარებენ და ირანის სიმართლე რომ გითხრათ და რაღაც სიმართლე უნდა გითხრათ ასე დაწერილი ისტორიაში ვერაინ წინააღმდეგობას აღარ უწევდა, იმიტომ რომ არანაირი ბერკეტი აღარ ქონდა და როგორც გითხარით, ნადირ შაჰი მოკლეს და ტახტზე დაპირისპირება იყო და ფაქტობრივად მანამ სანამ ეს მდგომარეობა უფრო სხვა კუთხით წარიმართებოდა ირანში, იმ კუთხით რომ საქართველოსთვის მოეცალათ, ქართლ-კახეთის მეფეებმა, კერძო თეიმურაზ მეორემ და ერეკლე მეორემ დრო იხელთეს და სახანოები ისევ მოხარკებად დაიქვემდებარეს. აი ამ 50-იან წლებიდან თეიმურაზ მეორე მათ შორის ერეკლე ცდილობენ იმ ამ შემთხვევაში პოლიტიკის განხორციელებას, რასაც ქვია რუსეთის მფარველობაში, ან კიდევ რუსეთის დახმარების იმედის, რა ვიცი, რა უწოდო ამას, რუსეთის დახმარების რაღაც მცდელობები ძალიან ბევრი ქონდათ, როგორც გითხარ, ჯერ კიდევ მე-16 საუკუნიდან და 1750-იან წლებიდან ფაქტობრივად ეს უფრო გახშირებულ მდგომარეობაში ეტაპზე გადადის. შესაბამისად თეიმურაზი არაერთ, ასე ვთქვათ, დელეგაციას გზავნის რუსეთში, სანქტ-პეტერბურგში, რომ რუსეთმა რაღაცნაირად დაიჯეროს, რომ საქართველო, ქართლ-კახეთი, მათ შორის იმერეთიც მზად არიან, რომ ყველანაირი, ასე ვთქვათ, დახმარების იმედად რუსეთთან ერთად, რა თქმა უნდა, განდევნონ ეს ვერაგი მტრები. თუმცა საქართველო, ქართლ-კახეთი, იმერეთი ვერ წარმოიდგენდა მათი მეფეები, ვერ წარმოიდგენენ მათი მეფეები იმას, თუ რუსეთს რა ვერაგული გეგმები ჰქონდა თავის მხრივ. შეიძლება ეს შევადაროთ თანამედროვე ისტორიაში, უახლეს ისტორიაში, ახალ ისტორიაში, საქართველოს და რუსეთის აგვისტოს ომთან, 2008 წლის აგვისტოს ომთან ეს ფაქტი, რუსეთის ასეთი პოლიტიკა, კაცრი პოლიტიკა, რომელიც საბოლოო ჯამში აღწევს საკუთარ მიზანს, თავის მიზანს. ასეთივე გეგმა, როგორც იცით, 2006 წელს ჰქონდა, 2006 წლიდანვე დაიწყო რუსეთმა საქართველოს მიმართ და 2008 წლის აგვისტოს ომი დააგვირგვინა და ის ტერიტორიები შემოიერთა. ასეთივე გეგმა ჰქონდა, შეიძლება საუკუნეები დაჭირდა ამას იმ პირობებში, პოლიტიკურ პირობებში, მაგრამ თავისას მაინც მიაღწია რუსეთმა. ეს საქართველოსთვის ფარული იყო თუ ღია, ამას მნიშვნელობა აღარ ქონდა, იმიტომ რომ ამ პერიოდში, განსხვავებით აგვისტოს ომისგან, განსხვავებით ამისა, სხვა გზა არ ქონდა ფიზიკურად ქართლ-კახეთის მეფე მთავრებს, არც იმერეთის მეფეს არ ქონდა სხვა გზა და სჯობდა ისევ რუსეთის ეგებ შესაძლო ევროპეიზაცია დაწყებულიყო, ვიდრე ოსმალთა ან ირანელთა სრული გავერამ გაბატონება და საბოლოო ჯამში ქართლ-კახეთის და ამ ტერიტორიების გავერანება და განადგურება, რასაც უქადნენ თვითონ ეს იმპერიული სახელმწიფოები. ფაქტობრივად 1759 წლიდან, როგორც გითხარით, უკვე იწყება ამ ორი მეფის ერთდროული მმართველობა, ბატონიშვილების მმართველობა ქართლისა და კახეთის ტერიტორიაზე, მაგრამ აქ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ არც იმერეთის მთავარი არ აკლებდა. რა ხდებოდა ახლა იმერეთში? როგორი სიტუაცია იყო? მე არ მინდა ქრონოლოგიას გავუსწრო, იმიტომ რომ ნართალია შეიძლება ჯერ თეიმურაზის მართლობა უფრო ლეგიტიმური იქნება, რომ მის გავაგზავნო, მაგრამ მინდა ქრონოლოგიურად მოყვა. ამ შემთხვევაში რა ხდებოდა ეხა დასავლეთ საქართველოში? ფაქტობრივად მე-18 საუკუნის პირველ ნახევარში, 50-იან წლებამდე, სოლომონ პირველი ამ შემთხვევაში იმერეთის მეფე ცდილობდა, რომ ოსმალთა ბატონობა აღეკვეთა. თუ აღმოსავლეთ საქართველოში ამის პირველი წინააღმდეგი, ირანელთა ბატონობის წინააღმდეგი იყო
თეიმურაზის შემდგომში ერეკლე, ამ შემთხვევაში დასავლეთში სოლომონი იყო. სოლომონი ყველანაირად ცდილობდა იმის ფონზეც, რომ ქუთაისის ციხეში გარნიზონი იდგა ოსმალური და ყველა მთავარი, ასე ვთქვათ, ეშინოდა გურისა და ამ შემთხვევაში სამეგრელოს თავრები იგულისხმება და აფხაზეთის თავარი შარვაშიძე იგულისხმება, რომელიც სოლომონს დახმარებას აღუთქვამდნენ, მაგრამ მათ რაღაც ბერკეტი უნდათ, რასაც მოეჭიდებოდნენ. ასეთი ბერკეტი შეიძლება ჩავთვალოთ, ბერკეტად შეიძლება ჩავთვალოთ ხრესილის ბრძოლა. ხრესილის ბრძოლა გახდა ის მნიშვნელოვანი ბრძოლა, რომელმაც საბოლოო ჯამში შეძლო და ოსმალთა გარნიზონები განდევნა დასავლეთ საქართველოს ტერიტორიიდან. საბოლოო ჯამში სოლომონ პირველმა, ისევე როგორც ქართლისა და კახეთის მეფე მთავრებმა, დიდხნიანი 10 და 10 წლების წინათ კი დაისახეს გეგმა, რომლის დაგვირგვინება ამ შემთხვევაში დასავლეთ საქართველოში ხრესილის ბრძოლა აღმოჩნდა, აღმოსავლეთ საქართველოში ასპინძის ბრძოლა, შეიძლება ითქვას გეორგიევსკის ტრაქტატს კი ჩავთვალოთ ამის გვირგვინად, მაგრამ შედეგი რა იყო? დასავლეთ საქართველოში შედეგი ის იყო, რომ ყვეთას ყიდვა ხრესილის ბრძოლის შედეგად 1757 წელს ხრესილის ბრძოლის შედეგად ფაქტობრივად აღიკვეთა, ოსმალებთან გარნიზონები ვეღარ ახერხებდნენ, ასე თქვა, დასავლეთ საქართველოს მოსახლეობის დატყვევას და იქ წაყვანას, მათ შორის თავრები, რომლებიც ხელს უწყობდნენ აქ, ვერანაირად ვეღარ ახერხებდნენ, იმიტომ რომ სოლომონ პირველი ამის კაცრი მებრძოლი იყო, თანამებრძოლი იყო და შესაბამისად ამ ყველაფერმა 1757 წლის ხრესილის ბრძოლამ ეს ყველაფერი შეაჩერა. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ხარს უჭერდნენ გურიისა და სამეგრელოს თავრებიც და აფხაზეთის თავი შარვაშიც, როგორც გითხარით, და ხრესილის ბრძოლაში ისინიც მონაწილეობდნენ. ისევე როგორც თეიმურაზი, მათ შორის სოლომონ პირველი ცდილობდნენ, რომ მათი მიზნები განხორციელებულიყო რუსეთთან ერთად. ანუ ეს გეორგიევსკის ტრაქტატი არისო ერთი დღის წინათ მოფიქრებული გეგმა, ამისთვის ემზადებოდა თითქმის მთლიანი საქართველოს თავართა დასი, რომ რუსეთს რამენაირად დაეჯერებინა, რომ ქართველები ერთგულებას ამტკიცებდნენ ნამდვილად და ღირსნი იყვნენ, რომ მათი მფარველობა ეკისრათ, ანუ პროტეჟეები გამხდარიყვნენ, შეიძლება ითქვას. მაგრამ მე ფიქრობ, რომ რუსეთმა ეს ისედაც იცოდა და ამის ბევრი მაგალითი და არგუმენტი ჩამოგითვალეთ, მაგრამ არ სჭირდებოდა რეალურად რუსეთს ამ შემთხვევაში ისეთი რთული და ამ სრული მასშტაბებით შემოსვლა ქართლისა და კახეთის ანიმერიც ტერიტორიაზე, როგორც ეს მოხდა თუნდაც შემდგომ საუკუნეებში, ხო? ანუ არისო ამის მიზეზი, იმიტომ რომ ჯერ რუსეთს არ ჰქონდა ბალკანეთის ნახევარკუნძულზე ამ შემთხვევაში ის პლაცდარმი ჩამოყალიბებული, რაც ხელს შეუწყობდა სტრატეგიული პუნქტების გამაგრებას კავკასიაში, არ ჰქონდა აქეთ კასპიის ზღვის ტერიტორიაზე ალბანეთში გამაგრებული ტერიტორიები, მხოლოდ ციხესიმაგრეებით შემოიფარგლებოდა და რუსეთი თავის პოლიტიკას ატარებდა, ყველა სახელმწიფო ცდილობდა საკუთარი ქვეყნის ინტერესების განვითარებას. ამ შემთხვევაში ვერ დავადანაშაულებთ, მაგრამ ეს იმას არ გულისხმობს, რომ რუსეთს რამენაირად ვამართლებ, ასე არ ჩამითვალოთ. ხო, საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ 57 წლის ხრესილის ბრძოლამ დასავლეთ საქართველოს ამოსუნთქვის საშუალება მისცა. შეიძლება ითქვას, რომ 59 წლის საბოლოო ხარკმა, სიმბოლურად თეიმურაზმა 100 ქალწული და 100 ვაჟი გაუგზავნა ირანის შაჰს, რაც გულისხმობდა ის, რომ იგი ვასალობას კისრულობდა, მაგრამ ფაქტობრივად 50-იან წლების დროს არანაირი, ასე ვთქვათ, შანსიც კი აღარ ჰქონდა ირანს იმისა, რომ ქართლ-კახეთის საშინაო საქმეებში ჩარეულიყო. მხოლოდ ეს იყო ფორმალობა, რომელსაც ახორციელებდნენ თეიმურაზი და ერეკლე. რა თქმა უნდა, ეს იყო წინდახედული პოლიტიკა. ეგემოსულიყო ისეთი მეფე მთავარი, როგორც იყო ყაჯართა დინასტიის წარმომადგენელი ნადირ-შაჰი და წამოსულიყო უცბად 70-ეთანსიანი ლაშქრით, რას გააკეთებდნენ, ხო? აი, ეს წარმოადგენდა ამ ფრთხილ პოლიტიკის გატარებას. ასეთივე იყო სოლომონ პირველი და სოლომონ პირველი ხრესილის ბრძოლაში, მათ შორის
ეს იყო ერთგვარი გეგმა, არ იყვნენ მარტო იმერლები, აქ იყო ქართლისა და კახეთის მეფე მთავრებიც და ერთდროულად მოხდა ფაქტობრივად ხრეთილის ბრძოლაში გამარჯვების მოპოვება. თუ იყო სოლომონი მონაღვთისა, ყმა ხონდქრისა, ანუ მორჩილი ოსმალთა მეფისა, სულთნისა, სოლომონი ხრეთილის ბრძოლამდე, ხრეთილის ბრძოლის შემდეგ იგი გახდა მეფე სოლომონ იმერეთისა. ანუ იგი აღარ კისრულობდა, ასე ვთქვათ, მონობას ოსმალეთისას და ფაქტობრივად 57 წლიდან 60-იან წლებიდან შეიძლება ითქვას სოლომონმა უშუალო დაიწყო ცალკეულად მართველობა ამ შემთხვევაში. თეიმურაზი კი ისევ ცდილობდა კახეთისა და ქართლის ინტერესების განვითარებას პოლიტიკურ სისტემაში, რუსეთის პოლიტიკურ სისტემაში. ძალიან ბევრი დელეგაცია გაგზავნა. 1772 წელს ანტონ პირველი კათალიკოსი გაიგზავნა ლევან ბატონიშვილთან ერთად, შემდგომში 79 წელს, შემდგომში 81 წელს, 82 წელს და თვითონ ხო საერთოდ ეს უკვე ერეკლეს დროს ხდება, მაგრამ თეიმურაზი ხო საერთოდ 71 წელს წავიდა თვითონ სანქტ-პეტერბურგში მიზნით, რომ დახმარება, ასე ვთქვათ, დახმარების ხელი გამოეწოდა რუსეთს რამენაირად და ამ შემთხვევაში დახმარებოდა იმ საშინაო პრობლემის მოგვარებაში, რაშიც იგულისხმებოდა ლეკთა თარეში აღმოსავლეთ საქართველოში და ოსმალთა განიზონების განდევნა, საბოლოო განდევნა დასავლეთ საქართველოში. ფაქტობრივად ვერც ერთ მეფეს ვერ დავადანაშაულებთ იმაში, რომ ისინი არ იღწოდნენ ქვეყნის განვითარებისთვის, საკუთარი მხარის განვითარებისთვის, რაც მათ ქონდა ჩაბარებული. ყველა ეს განპირობებული იყო იმისკენ, რომ რუსეთი რამენაირად გამხდარიყო ის სახელმწიფო, რომელიც საქართველოს ინტერესებს გაიზიარებდა და მხოლოდ საკუთარ ინტერესებს არ გაატარებდა, მაგრამ ამას ვერც ერთმა მეფემ ვერ მიაღწია. ვითომ ერეკლემ დაიჯერა ეს ბოლო პერიოდში, მაგრამ როგორც იცით და უფრო მოგვიანებით განვიხილავთ ამასაც, ვერ მოხერხდა ამის სისრულეში მოყვანა. ესე იგი, საკმაოდ ვრცელი თემაა და ვცდილობ, რომ არაფერი არ გამომრჩეს და დეტალურად განვიხილო. ესე იგი, გავჩერდი იქ, რომ 1757 წლის ხრესილის ბრძოლა გამარჯვებით დასრულდა, ხო? 1761 წელს, როგორც გითხარით, თეიმურაზი გაემგზავრა რუსეთში და 1762 წელს ისევ ამაო აღმოჩნდა მისი გამგზავრება, რადგან რუსეთმა არანაირი პასუხიც არ გასცა დახმარებაზე, თანხმობაც კი არ განაცხადა და 1762 წელს იგი იქვე გარდაიცვალა და ერეკლე ვახტანგ მეექვსის გვერდითვე არის დაკრძალული ასტრახანში. ხოლო რა ვინ რჩება ახლა ქართლ-კახეთის პოტენციურ გამგებლად? ეს არის პოტენციური, უკვე აღარ ქვია ამას, მაგრამ ეს გახლდათ უკვე ერეკლე მეორე ბატონიშვილი 1762 წლიდან 1798 წლის 11 იანვრამდე და აი ამ პერიოდის განმავლობაში ერეკლე მეორე შეიძლება ითქვას ცხენიდან არ ჩამოსულა, ხმალი ქარქაში არ ჩაუგია და ამას რა თქმა უნდა არ ვაჭარბებდა. თქვენ შეგიძლიათ ამის დამადასტურებელი ძალიან ძალიან ბევრი წყარო, არა მარტო ქართული, არამედ უცხოენოვანი წყაროების გადაიკითხოთ. ყველაფერი გააკეთა ერეკლე მეორემ იმ პირობის, ასე ვთქვათ, მისაღწევად, რომ საქართველოს ერთიანობა არ დაეკარგა არც ოსმალთა და ირანთა მმართველობის პირობებში და არც რუსეთის მმართველობის პირობებში. შესაბამისად, ამ ყველაფერმა ძალიან ძიმე დაღი დაასვა ერეკლეს ყველა მხრივ, მაგრამ ის მაინც არ ნებდებოდა და ის როგორ დასრულდება, ამას უკვე განვიხილავ. რაც შეეხება 1774 წელს დასავლეთში, რა მოხდა ახლა, სანამ ქართლზე გადაულ შუა მინდარ ოსმალეთ ბარმისა დასავლეთ საქართველოს ბარემ დავასრულო, სოლომონ პირველის გამარჯვების შედეგად მოხდა ის, რომ 1774 წელს კიდევ ერთი ელჩობა გაიგზავნა სოლომონ, ასე ვთქვათ, პირველამდე იმერეთის მეფე ჯერ კიდევ თხოს დახმარებას რამენაირად, რომ ამ შემთხვევაში
გამოაგზავნოს რუსეთმა სადამსჯელო პოლკი, რომელიც ოსმალთა გარნიზონს გააძევებდა დასავლეთიდან. ალექსანდრე მეხუთე, სოლომონ პირველი თავის მხრივ უკვე განვიხილეთ, რომ ხრესილის ბრძოლით დაამტკიცა, რომ ფაქტობრივად იგი ღირსი იყო რუსეთის დახმარებისა და რატო იყო ეს ხრესილის ბრძოლით. რუსეთმა განუცხადა 1756 წელს სოლომონ პირველში: თუ თქვენ, ქართლისა და კახეთის მეფეები და იმერეთის მეფეები, გამითავისუფლებთ ამიერკავკასიის ტერიტორიაზე ციხე ქალაქებს ოსმალთა გარნიზონებისაგან, მე საშუალება მომეცემა ბალკანეთზე, ამ შემთხვევაში შესუსტდეს ოსმალთა, ასე ვთქვათ, ბატონობა და მე საშუალება მომეცია ბალკანეთის დაპყრობისა. შესაბამისად, ეს გააკეთეს და კიდევ ერთხელ დაუმტკიცეს, როგორც გითხარით, ეს გეგმა, რასაც ჰქვია ხრესილის ბრძოლის გეგმა, განხორციელდა. მაგრამ რუსეთმა მაინც არის ურვა საბოლოო დახმარება. შემდგომში კი დაიწყო 1774 წელს ამ შემთხვევაში დაპირისპირება, რომელიც ქუჩუკაინარჯის ზავით დასრულდა. 1774 წელს ეს ზავი ითვალისწინებდა იმას, რომ ოსმალეთს არ ქონდა უფლება ჩარეულიყო დასავლეთ საქართველოს საქმეებში, აიკრძალა საბოლოო ტყვეთას ყიდვა და საბოლოო ჯამში ოსმალეთს აღარ ქონდა დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე დათარეშობის უფლება. ამას უკვე ადასტურებდა რუსეთის სახელმწიფოსთან მიმართებაში ოსმალეთი. საქართველო შეიძლება ითქვას არასდროს რუსეთის და ოსმალეთის ხელში და თვალში არ იყო ისეთ სახელმწიფო, ვისაც რაღაც იმას გაუწევდნენ. ამ შემთხვევაში ოსმალეთს სოლომონ პირველმა 1757 წელს ეს ისედაც დაამტკიცა საკუთრივ ბრძოლით, მაგრამ რუსეთმა უკვე ქუჩუკაინარჯის ზავით ეს ყველაფერი სულ სხვა ეტაპზე და სიმაღლეზე აიყვანა და საბოლოო ჯამში ოსმალეთს რეალურად დააშინა, იმიტომ რომ ის თუ შემოვიდოდა, რუსეთი ისევ დაიწყებდა ომს, რაც აღარ აწყობდა ოსმალეთს, იმიტომ რუსეთი ამ პერიოდში ერთობ გაძლიერებული იყო და ერთგვარად აღარ უნდოდა ახალი წინააღმდეგობების დაწყება და კავკასიის ტერიტორიაზე უფრო მეტი ტერიტორიის დაკარგვა, ვიდრე ჰქონდა დაკარგული და პოზიციების ამ შემთხვევაში მოშლა. ფაქტობრივად, სოლომონ პირველის მმართველობა 1768 წელს სრულდება და 1768 წლიდან 1800 ბოდიშით 1799 წელს სრულდება სოლომონ პირველის მმართველობა და 1799 წლიდან 1810 წლამდე უკვე იმერეთის ტახტზე ადის ერეკლე მეორის. ამ შემთხვევაში ერეკლე მეორის შვილიშვილი ეს არის დავით. დავითი, რომელიც იმერეთის ტახტზე მეფდება სოლომონ მეორის სახელით. ფაქტობრივად, სოლომონ მეორე, იგივე დავითი, ერეკლე ბატონიშვილის შვილიშვილი, ცდილობდა, რომ განეხორციელებინა ის მიზნები, რაც ერეკლეს ქონდა განზრახული. ფაქტობრივად, ერეკლე პაპა იყო დავითისთვის, ხო? შესაბამისად, დავითი და ერეკლე მეორე უკვე ერთიანი ძალებით ცდილობდნენ იმ გეგმის განხორციელებას, რაც ჯერ კიდევ ადრე ჩაისახა. ეს იყო საქართველოს გაერთიანების საკითხი. ამას ხელს უწყობდა თითქმის ყველა მთავარი, მაგრამ წინააღმდეგობა მოდიოდა რუსეთის მხრიდან. ერთობ ამ შემთხვევაში ერთმორწმუნე ქვეყანა მაინც ცდილობდა, რომ საბოლოო ჯამში ყველანაირად დაებლოკა საქართველოს გაერთიანების საკითხი, რადგან მას არ აწყობდა ამ შემთხვევაში საქართველოს გაერთიანება და შესაბამისად ამ ყველაფერს თან უნდა მოჰყოლოდა საქართველოს გუბერნიად გადაქცევა, ანუ ის, რაც განახორციელეს 1801 წელს მანიფესტის გამოცემა, და შესაბამისად ეს ყველაფერი ამისკენ ისწრაფოდა და რუსეთის ამიტომ უბლოკავდა ყველანაირ ამისკენ მიმართულ სვლას საქართველოს, კერძოდ ქართლ-კახეთისა და იმერეთის მეფე მთავრებს. დავითის გამეფებას ამას ემსახურებოდა და ეს იყო ის წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც სოლომონ ლიონისძემ, ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პოლიტიკოსი საქართველოს ისტორიაში, ერეკლე მეორის ერთ-ერთი მომხრე პოლიტიკოსი სოლომონ ლიონისძემ განჭვრიტა ის, რომ
ერეკლე მეორე, სოლომონ მეორე, გრიგოლ დადიანი და სიმონი, ანუ გურიის, სამეგრელოსა და აფხაზეთის თავრები, იმერეთის მეფე სოლომონ მეორე და ქართლკახეთის მეფე ერეკლე მეორე მზად იყვნენ, რომ თანხმობა და მონაწილეობა მიიღოთ ერთ ქვეყნის გაერთიანების საკითხში. მაგრამ ეს ყველაფერი არია იმ პოლიტიკურმა მდგომარეობამ, ცვლილებამ, რაშიც იგულისხმება კერძოდ ახალი დინასტიური მართველობის დასაწყისი სეფიანთა ირანში, კერძოდ ყაჯართა დინასტიის მართველობის დასაწყისი, აღა-მაჰმად ხანის მართველობის დასაწყისი 1779 წლიდან 1797 წლამდე, რამაც საბოლოო ჯამში ამ გეგმას დავიწყების საშუალება მისცა თავისთავად. და უკვე შემდგომში 1795 წელს, როგორც იცით, კრწანისის ბრძოლაში შემოდის, ბრძოლის დროს ყაჯართა დინასტიის წარმომადგენელი აღა-მაჰმად ხანი შემოდის და უკვე ეს ბრძოლა როგორ სრულდება კარგად მოგეხსენება და უფრო დეტალურად განვიხილავ და 98 წლის 11 იანვარს ერეკლე მეორე კიდევ გარდაიცვალა და საბოლოო ჯამში საქართველოს გუბერნიად შეუერთდება უკვე შემდგომ 4 წელიწადშივე რუსეთს. Ну ფაქტობრივად ეხა რომ შევაჯამო ეს 80-იან წლებამდე, 70-იან წლებამდე, ასე ვთქვათ, განვიხილეთ ხო, ოსმალობა, ყიზილბაშობა, ქართლ-კახეთის, თეიმურაზ მეორისა და ერეკლე მეორის მმართველობა და დასავლეთ საქართველოს სოლომონ პირველსა და სოლომონ მეორის მმართველობა. ეხა ყველაზე მთავარი რაც დაგვრჩა, ეს იყო ერთგვარად შემზადება იმისა, თუ ყველაზე მთავარზე უნდა გვესაუბრო, ხო? ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში არის გეორგიევსკის ტრაქტატი, მიზნები, ერეკლე მეორის მეფობა, რა გააკეთა ერეკლემ ჩვენთვის. საკმაოდ ვრცელი თემაა, მე აღნიშნე თავიდან და დღეს წინა ლაივებიდან გამომდინარე, საკმაოდ ისეთი იყო და მაგრამ დარჩება ეს ლაივი და მე შეგიძლიათ ნახოთ კიდეც. ყველაზე მთავარი ახლა რა იყო გეორგიევსკის ტრაქტატი, ხო? ცოტა მოსათქო. ესე იგი, გეორგიევსკის ტრაქტატი 1793 წლის 24 ივლისი, ხო? აქამდე უნდა მივიდეთ. ეხლა დავიწყოთ იქიდან, რომ მე-18 საუკუნეში, როგორც იცით, 1762 წელს ერეკლე მეორე ხდება პოტენციური გამგებელი ქართლ-კახეთისა. 1762 წელს თეიმურაზ მეორე გარდაიცვალა რუსეთში, ხო? Ну ერეკლე მეორემ დაიწყო იმ შეიძლება ითქვას, აი, ჩამოწერთ ხოლმე რაღაც გეგმებს, მიზნებს, ეს გავაკეთე, ეს აი ასე გავაკეთე ერეკლემაც. პირველი რაც დაიცახა მიზნად, ეს იყო კონკრეტულად მორიგე ჯარის შექმნა. აი შეგვიძლია პარალელი გავავლოთ ერეკლე მეორის მართლობას დავითიც კი შევადაროთ, იმიტომ რომ არის ერეკლე მეორე იმ მართლთა სიაში შედის, რომლებიც იყვნენ უდიადესი მხედართავრები, არა როგორც პატრიოტები ქვეყნის, არამედ მხედართავრული ნიჭით დაჯილდოებულები და ერეკლე მეორე სწორედ ასეთი ადამიანი გახლდათ. ერეკლე მეორე ფაქტობრივად დაისახა მიზნად, რომ პირველ რიგში უნდა განედევნა ყიზილბაშები, ლეკები, რომლებიც დათარეშობდნენ, საზღვრები მოშლილი იყო, ნუ ის მდგომარეობას აღარ ახვდა, იმიტომ რომ აღარ მინდა დაგხალოთ. მორიგე ლაშქრის შექმნა, ასეთი მორიგე ლაშქარი 1774 წელს ერეკლე მეორემ შექმნა. ეს მორიგე ლაშქარი დაახლოებით დაკომპლექტებული იყო, საბოლოო ჯამში 2000-დან 3000-მდე მოახერხა ჯარის შეკრება რამდენიმე წლის განმავლობაში და მორიგე ლაშქარი გახდა ის, ასე ვთქვათ, ძირითადი მამოძრავებელი ძალა, თავდაპირველი მამოძრავებელი ძალა, რომელიც ერეკლეს ერთგვარად დაეხმარებოდა კონკრეტულად იმ რთული სიტუაციის გამოსწორებაში, რასშიც იგულისხმებოდა ოსმალთა და ამ შემთხვევაში უფრო დეტალურად, უფრო მეტად ირანელთა თარეში, ხო? იმიტომ რომ 1779 წლიდან, როგორც გითხარით, ყაჯართა დინასტიის წარმომადგენელი აღა-მაჰმად ხანი მოდის სათავეში და იგი იწყებს სრულიად
სხვა პოლიტიკას ქართ-კახეთის მიმართ, თუ ნადირ შაჰი და შემდგომი მმართველები არ ატარებდნენ იმ პოლიტიკას, რომ ფაქტობრივად საშუალებას აძლევდა ქართ-კახეთის მეფე მთავრებს, რომ დამოუკიდებლად ემართათ საკუთარი პროვინციები და პლუს სახანოებიც, ასე ვთქვათ, დაემორჩილებინათ, ამ შემთხვევაში ნადირ შაჰმა ეს თავდაპირველად შეიძლება ითქვას განიზრახა, მაგრამ სულ სხვა გეგმით წამოვიდა საქართველოს მხარეს და ეს სულ სხვა შედეგით დასრულდა. 1774 წელს მაშასადამე ერეკლე მეორემ შექმნა მორიგე ლაშქარი, ამას შემდეგ უკვე ფაქტობრივად ერეკლე მეორე სიტუაციას მოგვარებას იწყებს ქერიმ ხანთან, მანამ სანამ ყაჯართა დინასტიის წარმომადგენელი მოვიდოდა ნადირ ისა აღა მაჰმად ხანის ირანთა სათავეში, მანამდე ქერიმ ხან ზენდი გახლდათ ირანის მმართველი შაჰი. მასთან კარგი ურთიერთობის ჩამოყალიბება უნდოდა და ამავდროულად ხელს უწყობდა ის ფაქტიც, რომ ერეკლეს ყავდა დატყვევებული ქერიმ ხანის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მომხრე, მთავარი აზად ხანი, და აზად ხანი ერეკლე მეორის ტყვეობაში იყო და საბოლოო ჯამში აზად ხანის ტყვეობა გახლდათ ის ამ შემთხვევაში მდგომარეობის მარეგულირებელი, რამაც საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ერეკლე მეორეს დამოუკიდებლობა მოუპოვა ირანთან მიმართებაში. ქერიმ ხანმა მოსთხოვა რომ აზად ხანს თუ გაათავისუფლებდა, მას ძალიან დიდი რაოდენობით ხარკს გადაუხდიდა. შესაბამისად ეს ხარკის გადახდა, რა თქმა უნდა, ამ ქვეყანას წაადგენდა ქართ-კახეთს, ამ პერიოდში განსაკუთრებულად ძალიან სჭირდებოდა და შესაბამისად ხარკის გადახდა ზედა თანხმდა ერეკლე, აზატხანი გაათავისუფლა, მაგრამ 1772 წელს, როცა მოუვიდა ქერიმ ხანისგან, ასე ვთქვათ, ეს წინადადება, მხოლოდ და მხოლოდ 1773 წელს შეასრულა. ეს რაზე მეტყველებდა, რომ ერეკლე მეორე არაფრად არ ჩააგდო ფაქტობრივად მისი შემოთავაზება და ერთი წლის შემდეგ შეასრულა ის მოთხოვნა და აზატხანი გაათავისუფლა დიდი, ასე ვთქვათ, საჩუქრის და ძღვენის სანაცვლოდ, ხო? ანუ ერეკლე მეორე იცოდა რა, მისი შინაშლილობა ირანისა, ამაზე იცოდა, რომ დიდი რეაგირება არ მოხდებოდა, შესაბამისად ასეთი რაღაცები ახასიათებდა და ეს იყო ის მხედართავლი ნიჭის უდიადესი გამოვლინება, რაც ერეკლე მეორეს ახასიათებდა, ხო? და საბოლოო ჯამში ასპინძის ბრძოლა, 1770 წლის ბრძოლა, რომელიც იყო ერთგვარად კიდევ ერთი დამადასტურებელი საბუთი იმისა, რომ ქართველებს შეეძლოთ ერთიანი ძალებით ფაქტობრივად დაემორჩილებინათ გარეშე მტრები, იყო ის უდიადესი ამ შემთხვევაში ბრძოლა, რომლის დროსაც ერეკლემ ოსმალები დაამარცხა იმერეთის მთავართან ერთად. ამ შემთხვევაში ჯერ კიდევ სოლომონ პირველი გახდა ოსმალეთის ტახტის პრეტენდენტი და საბოლოო ჯამში ასპინძის ბრძოლით კიდევ ერთხელ დაამტკიცეს ქართველებმა, როგორც გითხარით, ამ ერთიანობის უპირატესობა რა იყო. ამ ბრძოლაში რუსებიც მონაწილეობდნენ და ეს კიდევ ერთი დამტკიცება იყო იმისა, რომ რუსები ფაქტობრივად რუსებს უმტკიცებდნენ ფაქტობრივად იმას, რომ ქართველები ღირსნი იყვნენ რუსეთის ფარობაში შესვლა. მაგრამ წარმოიდგინეთ, ჩვენ რომ ჭკუა გქონოდა, რა უნდა გაგვეკეთებინა, რა უნდა დაგხვედროდა ისეთი, რომ ვერ შეწინააღმდეგებოდით, ხო? ანუ ფაქტობრივად ყველა ფერმა ამან გავლენა იქონია, ანუ ერთიანობამ გავლენა იქონია საქართველოს შემდგომ წარმატებაზე, არა მარტო ქართ-კახეთსა, არამედ იმერეთისა. ანუ იმიტომ, რომ ერთიანობის გეგმა იყო დასახული, ეს იყო ძირითადი მიზანი. ამ შემთხვევაში ასპინძის ბრძოლის შედეგად, ქუჩუკაინარჯისავის შედეგად ოსმალები ცოტა ხნით, ასე ვთქვათ, განიდევნენ ცოტა ხნით დასავლეთ საქართველოდან აღმოსავლეთშიც. ასპინძის ბრძოლის შედეგად და შემდგომში ქერიმ ხანის ასეთი სუსტი მართველის შინაშლილობის ირანში ამ მდგომარეობის გათვალისწინებით საშუალება მიეცა დასავლეთში სოლომონს და აღმოსავლეთში ერეკლეს, რომ
ქვეყნის ეკონომიკა და ხალხის რაოდენობა რამენაირად გაიზარდათ. როგორი იყო ახლა მე-18 საუკუნის თბილისი? ბევრ წყაროში არის აღწერილი ზოგადად ერეკლე მეორის პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან ბრწყინვალე მმართველია, შეიძლება ასე უწოდოთ. ჯერ მარტო პირველს მნიშვნელობას იმას გეტყვით, რომ ერეკლემ დაიწყო გააგრძელა ვახტანგ მე-6-ის, მისი დიდი ბაბუის ამ შემთხვევაში, ეკონომიკური გეგმა, რაშიც დიდი ტენდენცია ჰქონდა საქართველოს განვითარებისა. ანუ საქართველოს ჩვეულებრივ შეეძლო გამხდარიყო განვითარებადი, კი არა, განვითარებული ქვეყანა, თუ რა თქმა უნდა მას საშუალება მიეცემოდა ყველა იმ პოლიტიკური და ეკონომიკური გეგმის განხორციელებისა და მას ხელს არ შეუშლიდნენ გარეშე მტრები. ეს რაღაცნაირად მოახერხა ერეკლე მეორემ და მე-18 საუკუნის თბილისი როგორი იყო? ახტალაში და ალავერდში ერეკლე მეორემ სამთამადნო ამ შემთხვევაში ქარხნები დააარსა, საიდანაც ერეკლე მეორე ყოველწლიურად 60000 მანეთს შოულობდა, ასე ვთქვათ. 60000 მანეთი შემოქონდა აი ამ ორ საფეიქრო ქარხანას, სამთამადნო ქარხანას. Ну, აღარ ვიტყვი თბილისის თოფიარაღის ქარხანაზე, რომელიც ერთ-ერთი დიდი მასიურობით გამოირჩეოდა. ასეთი თოფიარაღის ქარხანები არა მარტო თბილისში, ქუთაისში, თელავში, ცხინვალში, გორში არსებობდა. ეს სამთამადნო ქარხანებიც ალავერდის და ახტალის არ იყო, ეს ყველაზე დიდები იყო და როგორც გითხარით, მხოლოდ და მხოლოდ ამ ორი სამთამადნო ქარხნიდან 60000-მდე მანეთი ჰქონდა ყოველწლიურად მეფესთან. კიდე პატარ-პატარები არსებობდა სამთამადნო ქარხნები, თოფიარაღის ქარხნები არსებობდა, იასე თაყაიშვილის თოფის და წამლის ქარხანა, ივანე პეტრიაშვილის, ну ეს გვარებია, ის დღევანდელი ვიღაც ცნობილი ბიზნესმენი, როგორც დღეს შეიძლება ვიღაც ახსენო, ასევე იყო ივანე თაყაიშვილი, პეტრიაშვილი, თიხის გამოსაძერწი ქარხანა, ან თიხის ჭურჭლის ქარხანა, ან ბევრი მანუფაქტურული განვითარებული ქარხნები მე-18 საუკუნის 80-იან წლებში დაარსა ერეკლე მეორემ, რითი საშუალებაც საქართველოს ჰქონდა მინის სარეწები, ტყვიაწამლის, ზარბაზნის ჩამოსასხმელი, ზარაფხანები, ნუ აი რა გინდა სულთა გულ შეიძლება ასე თქვა. ანუ მე-18 საუკუნის საქართველო თუ გადახედავ წყაროებში არის ერთ-ერთი კარგად განვითარებული ქალაქი, არა მარტო თბილისი, არამედ თელავი იმ ერეკლე მეორის დროს განსაკუთრებულად განვითარდა. სწორედ ერეკლე მეორის დროს შემოერტყა ის გალავანი დღეს, რაც ერეკლე მეორის ამ შემთხვევაში სახლ-მუზეუმს აქვს შემორტყმული და ფაქტობრივად ერეკლე მეორე 80-იან წლებიდან ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერება დაიწყო. და ხო, აქ როგორც ალავერდი თბილისი არისო, ეს არის ალავერდის კახეთის ტერიტორია, იგულისხმება აქ და თბილისი თავისთავად არსებობდა. ანუ თბილისი იყო პატარა, ყველაზე დიდ ამ შემთხვევაში სამთამადნო იმებს გულისხმობ ქარხნებს, რომელიც არსებობდა ერეკლეს დროს, თორედ თბილისიც არსებობდა. ხო, მოკლედ რაზე გავჩერდი, ანუ მე-18 საუკუნის 80-იან წლებში საქართველო, კერძოდ ქართ-კახეთი გაძლიერებული იყო თუ 70-იან წლებში, აი სულ რაღაც 10 წელია განსხვავება, ხო, თუ 70-იან წლებში ქართ-კახეთის მოსახლეობა დაახლოებით 200000-ს აღწევდა, 80-იან წლებში 400000-მდე გაიზარდა. ამავდროულად 600-მდე ოჯახი, სომეხი ვაჭარი დასახლდა და ხელს უწყობდა ამ შემთხვევაში საკუთრივ ქვეყანათა შორის ვაჭრობის განვითარებას. ამავდროულად ერეკლე მეორე ქართველ სტუდენტებს, ასე ვთქვათ, შეიძლება ასე ვთქვას, აგზავნიდა სანქტ-პეტერბურგში და აგზავნიდა ევროპაში სწავლის განათლების მისაღებად. განათლების მისაღებად, რამაც საბოლოო ჯამში საშუალება მისცა ქვეყანას, რომ ამოესუნთქა არა იმ მხრივ, რომ მას მტერი აღარ ჰყავდა, არამედ იმ მხრივ, რომ ხალხი ელემენტალურ შიმშილით აღარ იხოცებოდა და
მათ შემოსავალი ჰქონდათ. უკვე ისეთი, რომ ამ პერიოდის თბილისი საკმაოდ განვითარებული იყო და საბოლოო ჯამში შიმშილობა, როგორც ასეთი, რაც ყიზილბაშობისა და ოსმალობის დროს იყო და ხალხი ფესვებით იკვებებოდა, ასე აღარ იყო ყოველ შემთხვევაში. რაც შეეხება ახლა უშუალოდ კიდევ ერთი რაღაც გამახსენდა, ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, ეს არის გეგმა, რომელიც უნდა განხორციელებულიყო ჯერ კიდევ ვახტანგ მეექვსისაგან, ვახტანგ მეექვსის მმართველობის პერიოდში. ესე იგი, ეს გეგმა რაზე იყო დამყარებული? ერეკლე მეორის ასეთი ბატონობა, ძლიერი ბატონობა, როგორც გითხარით, არა მარტო ქართველებმა ასე ვთქვათ შევი, როგორ გითხრათ, შევირგეთ, ასევე სხვა ქვეყნის წარმომადგენლებმაც გაითვალისწინეს ამ მეფის მხედართავრის ასეთი ძლიერი ნიჭი მხედართავრობისა. შესაბამისად, ასეთი სახელმწიფო შეიძლება არც ისე ძლიერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის რაღაცის მომცემი, სომხეთი, ერევანი ცდილობდა საქართველოსთან დაახლოებას იმ კუთხით, რომ ქართველებსა და სომხებს შორის უნდა ასე თქვა ჩამოყალიბებულიყო ქართულ-სომხური სახელმწიფოს პროექტი, ასეთი ერთგვარი პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა ქართლისა და ქართლ-კახეთის, კერძოდ საქართველოს ტერიტორიისა და ერევნის და მათ შორის ალბანეთის ტერიტორიების გაერთიანებას, ერთი კავკასიური სახელმწიფოს შექმნას და ამ გეგმით ეს სამივე სახელმწიფო რუსეთის მფარველობაში უნდა შესულიყო. ერეკლე მეორით სათავეში, ქართლ-კახეთით სათავეში. ეს გეგმა მოიწონა თავდაპირველად ერეკლე მეორემ და დაიწყო რითი, რატომ მოაფიქრდა სომხებს? ეს იყო 1759 წელს, როცა ერევანს ავიწროებდა თურქმანები. ესენი იყვნენ თარაქამები, ეგრეთ წოდებული ტომები, თურქმანები, რომლებიც ავიწოდებდნენ ერევანს, სომხეთს. ერეკლე მეორემ ძალიან დიდი დახმარება გაუწია. ეს არის ერეკლე მეორისა და თეიმურაზის პერიოდი ჯერ კიდევ. აი ამ ორმა მეფემ ერევანს დიდი დახმარება გაუწია და ამის ფასად მორჩილება აღუთქვეს ერეკლე მეორეს და შესთავაზეს, როგორც გითხარით, ქართულ-სომხური სახელმწიფოს პროექტი. ასეთი პროექტი განვითარების სტადიაში წავიდა მაშინ, როცა 1763 წელს საქართველოში ჩამოვიდა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პოლიტიკური მოღვაწე სომხეთში, ეს იყო იოსებ ემინი. იოსებ ემინის გეგმა სწორედ ეს იყო, ქართულ-სომხურ სახელმწიფოს პროექტის შექმნა, ჩამოყალიბება და საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას ერეკლე მეორემ ერთი მხრივ ერთი თვალი ჩაუკრა და დაეთანხმა ამ შემთხვევაში ამ გეგმას, ხოლო მეორე თვალით ცოტა შორს იხედებოდა. და რატო იხედებოდა? მან იცოდა, რომ სომხეთში ერთი ნაწილი არ ეთანხმებოდა ამას და იგი ფიქრობდა სომხური ალბანური ტერიტორიების გაერთიანებას. ის მეორე ნაწილი პოლიტიკოსთა ფიქრობდა, რომ სომხეთი და ალბანეთი გაერთიანებულიყო და ირანის სათავეში შეერთებულიყო ერთ სახელმწიფოში. ანუ ეს გეგმა იცოდა, ამავდროულად ისიც იცოდა, რომ ერეკლე მეორეს ისედაც ჰქონდა ირანის შაჰისგან მინიჭებული ქართლ-კახეთზე გამგებლობა, თავისუფლება და სომხეთის პოტენციური გაერთიანება ქართლ-კახეთთან ერთად რაში უნდა გამოსწორდებოდა, თუ არა ის, რომ ის გეგმა ან განხორციელდებოდა, ან არა რუსეთთან მფარველობაში ან შევიდოდა, ან არა, ხო? ეს შედეგი თქვენს კარგად იცით, რა შედეგი მოყვა. მხოლოდ ქართლ-კახეთის გაერთიანებას, რუსეთის მფარველობას, ურთიერთობას რუსეთთან და ახლა სომხურიც თუ დაემატებოდა, ხო საერთოდ არანაირი ის არ ექნებოდა რუსეთს და პირდაპირ უფრო დიდ ტერიტორიას შემოიერთებდა და გუბერნიად აქცევდა. ისეც კი მოახერხა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერეკლე მეორე ამას ითვალისწინებდა და იოსებ ემინს დაეთანხმა თავდაპირველად, მაგრამ ბოლომდე არ მიიღო ეს გეგმა. შემდგომში 1793 წელს შამირიანი კიდევ ერთხელ ჩამოვიდა სომეხი ერთ-ერთი პოლიტიკური მოღვაწე და კიდევ ერთხელ განიხილეს ეს გეგმა, რომელშიც იგულისხმებოდა ქართული გერბი, ანუ საქართველოს, გაერთიანებული საქართველოს, ამ შემთხვევაში სომხეთიც იყო ამ საქართველოში, გერბი, ესკიზი შეიქმნა, რომელიც ჩახმირიანმა ჩამოუტანა და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი
ითვალისწინებდა იმას უფრო მომავალ მდგომარეობა საქართველოსას, თუ რა თქმა უნდა სიტუაცია კარგად წარიმართებოდა და ისევე გაგრძელდებოდა, როგორც მე-18 საუკუნის 80-იან წლების ქართლ-კახეთი იყო განვითარებული. მაგრამ ეს ყველაფერი დავიწყებას მიეცა იმიტომ, რომ შაამი შამირიანი, რომელიც ამ გერბის ფუძემდებელი იყო, მალევე გარდაიცვალა. იქ ყაჯართა დინასტიის წარმომადგენელი მოვიდა, როგორც გითხარით, აღა მაჰმად ხანი, აღა მუჰამედ ხანი. მან უკვე მუქარების, ასე თქვა, წინადადებებით დაიწყო ქართლთან ურთიერთობა. რუსეთმა არც ერთ დახმარებაზე ფაქტობრივად სრული თანხმობა არ განაცხადა და საბოლოო ჯამში ერეკლემაც არანაირ, ასე თქვა, არანაირ შედეგობრივ ურთიერთობა დარჩათვალა სომხებთან ამ ხელშეკრულების გაფორმება. შესაბამისად, ის თუ რა შედეგი უნდა მოჰყოლოდა ამას, ისედაც ცნობილი იყო ერეკლეში და არ დათანხმდა მოკლედ, ეს გეგმაც დავიწყებას მიეცა ჯერ კიდევ მე-16 საუკუნიდან, როცა განძას არის ეპისკოპოსი, კათალიკოსი, ვახტანგ მეექვსის დროს იწყებს ამ გეგმაზე ფიქრს, მაგრამ როგორც გითხარით, ეს გეგმა ჩავარდა. ხო, ეხა რაც შეიძლება ყველაზე მთავარი, რა ხდება ეხა ყველაზე რთულ პერიოდში 1700 ფაქტობრივად 70 წლიდან ასპინძის ბრძოლის შემდეგ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ბრძოლა უნდა მომხდარიყო, რაშიც გადამწყვეტი როლი უნდა ეთამაშა საქართველოს მთავრებს. ამ შემთხვევაში თუ პირდაპირ ხა მიზეზები, შედეგები, მოვლენები განვიხილოთ გეორგიევსკის ტრაქტატისა, ფაქტობრივად ყველაფერი ამოუწურეთ, რაც კი შეიძლებოდა ამ შემთხვევაში, ნუ ამ შემთხვევაში რაც მახსენდება. ეხა გეორგიევსკის ტრაქტატი როგორ მივედით აქამდე? ანუ ასეთი მდგომარეობა იყო შექმნილი დაახლოებით, რაც აღუწერე მე-18 საუკუნის 80-იან წლებში, მაგრამ რუსეთთან ურთიერთობას ერეკლე მაინც არ ნებდებოდა. თავის ხრივ, აქ მინდა გითხრათ, თუ აქ არ იყო მხოლოდ, აი მე ერეკლე ფიქრობ, რომ რუსეთთან ურთიერთობა კარგია და მათ ფარულობაში უნდა შევიდეთ. ეს ასე არ იყო. ერეკლე საერთოდაც არ ფიქრობდა რუსეთთან ურთიერთობის ლეგიტიმურობა, რომ კარგად დასრულდა, ანუ ლეგიტიმურობა რამდენად ისეთი იქნებოდა. ანუ ამას საერთოდ არ ფიქრობდა. ამას მთელი რიგი პოლიტიკოსები, მოაზროვნეები განიხილავდნენ, რამდენად საჭირო იყო რუსეთის შესვლა, რუსეთის ფარველობაში შესვლა ქართლ-კახეთსა. პირველი მიზეზი რა იყო? რუსეთი იყო ერთმორწმუნე და საქართველოს ყოველ შემთხვევაში არ ელოდა იმ მდგომარეობიდან გათვალისწინებით ქრისტიანობის თავის დანებება, ასე ვთქვათ. მეორე მიზეზი რა იყო? რუსეთი იყო ერთადერთი გზა ევროპულ სახელმწიფოებთან ურთიერთობაში. ანუ რუსეთი ფაქტობრივად ქართველი პოლიტიკოსების აზრით საშუალებას მისცემდა საქართველოს, რომ ევროპულ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებთან ურთიერთობა უფრო გახშირ პოლიტიკაზე გადასულიყო. მაგრამ საქართველოს შეიძლება ითქვას ვერ გაითვალისწინა, არა, ვერ ვიტყვი ამას. შეიძლება ითქვას ერთადერთი და უკანასკნელი გეგმა იყო, იმიტომ რომ აღა მაჰმად ხანმა არანაირი, ასე ვთქვათ, ის არ მისცა პირობა იმისა, რომ საქართველოს რამენაირად გაუწევდა დახმარებას იმ პირობებში, თუ საქართველო უარს იტყოდა რუსეთის ფარველობაზე. ნუ ოსმალეთს ხო საუბარი ზედმეტი იყო და ეს მისი კონკრეტული გეგმებით ისედაც ცხადი იყო, მხოლოდ რუსეთი იყო ამ შემთხვევაში, მაგრამ არა ერთადერთი და უკანასკნელი, მაგრამ საბედისწერო, როგორც გითხარით, ერეკლე მეორემ ფაქტობრივად 1793 წელს იძულებული, ერეკლე მეორე იძულებული გახდა 1793 წელს, რომ ეს გეგმა დაედო და აი მის შემდეგ რაც მოხდებოდა, ისეთი ეს გეორგიევსკის ტრაქტატი არ გეგონოთ გეგმა, რომელიც პირდაპირ აუქმებს სახელმწიფოს დამოუკიდებლობას ამ შემთხვევაში ქართლ-კახეთს. არა, ეს გეგმა არ იყო ასე. ანუ არც ერთი მუხლი გეორგიევსკის ტრაქტატში არ იყო გათვალისწინებული იმის, არ იყო ისე ჩაწერილი, რომელიც ითვალისწინებდა იმას, რომ ქართლ-კახეთს დამოუკიდებლობა რაიმე კუთხით ეზღუდებოდა. არა,
არც ერთი გეგმა ამას არ ითვალისწინებდა. ისა არც ერთი მუხლი ამას არ ითვალისწინებდა და არც ერეკლე თანხდებოდა იმაზე, რომ ქართკახეთს რამენაირად რაიმე მიმართულებით დამოუკიდებლობა შეზღუდულიყო. ანუ შესაბამისად, გეორგიევსკის ტრაქტატი იმ პერიოდში იყო ჩვეულებრივი ხელშეკრულება, რომლიდან სარგებელი საქართველოს უფრო მეტი უნდა მიეღო ვიდრე რუსეთს. რა თქმა უნდა, აქ იყო დამოკიდებული რუსეთი ამას რამდენად შეასრულებდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ასპინძის ბრძოლაში რუსები არ დაეხმანენ, მაგრამ ისე არა, როგორც გათვალისწინებული იყო. ნუ საერთო ჯამში ამ 93 წლის შემდეგ ტოტლებენი შემოსვლა ხომ საერთოდ ყველაფერი უკმა დააყენა და გეორგიევსკის ტრაქტატი ერთგვარი ფურცელი გახდა, რომელიც მხოლოდ როდისღაც გაფორმდა. ანუ ეს ტრაქტატი იმ პირობებში ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენთვის. კიდევ იძახი ხდა, ხაზგასმით ვამბობ ამას, რომ შესრულებულიყო პირველი ის, რომ რუსეთი კისრულობდა საქართველოს, კერძოდ იმერეთის, ქართკახეთის, გურიისა და სამეგრელოს თავრების მფარველობას. ამ შემთხვევაში უფრო ქართკახეთი იგულისხმებოდა, თუ ქართკახეთს რაიმე დაპირისპირება მოვიდოდა იმერეთის ან კონკრეტული მთავრის წარმომადგენლებთან, რუსეთი უნდა ყოფილიყო მათ შორის გამსჯელი და გამშველებელი ამ შემთხვევაში. მაგრამ რუსეთს უნდა ეკისრა საქართველოს ქართკახეთის ტერიტორიული დაცვა ბატალიონით, ჯარით. თავდაპირველად გათვალისწინებული იყო ორი ბატალიონი და შემდგომში კიდე უნდა დამატებულიყო ამათ და ჯარი უნდა შემოსულიყო, რომელიც აღკვეთდა ყველანაირ წინააღმდეგობრივ კულტურისადმი, წინააღმდეგობას კულტურისადმი, ერის ამოძირკვისადმი, რასაც ახორციელებდა ოსმალეთი და ირანი. და საბოლოო ჯამში ძალიან კარგი რაღაც იქნებოდა ეს, რომ შესრულებულიყო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ არ შეასრულა და ჩვენ რატომღაც გონია ხოლმე, რომ გეორგიევსკის ტრაქტატი იყო ის სამარცხვინო ფურცელი, რომელიც ქართველებმა გააფორმეს. ხო, ეს არ იყო სამარცხვინო ფურცელი 1793 წლის 24 ივლისს გეორგიევსკში, ციხესიმაგრე გეორგიევსკში გაფორმდა ეს ამ შემთხვევაში ტრაქტატი. და ამ ტრაქტატის გაფორმება ხელს შეუწყობდა იმ, როგორც გითხარით, მდგომარეობის გამოსწორებას, რაც ამ შემთხვევაში საქართველოში არსებობდა. და ვინაწერდნენ, ეს იყო გენერალი პავლე პოტიემკონი, რომელიც გენერალი იყო რუსეთისა, და მუხრან ბატონი და გარსევან ჭავჭავაძე, რომლებიც საქართველოს, ასე თქვა, წარმომადგენლები გახდნენ რუსეთში. ერთი თვე დაახლოებით ალოდინეს ამ ტრაქტატის საბოლოო განხილვამდე და დადასტურებამდე, როგორც არ უნდა თქვათ, რუსეთს მაინც არ უნდა ამ ტრაქტატის გაფორმება. და ეს ისედაც ცხადი იყო, რომ რუსეთი არ შეასრულებდა ჩვენი გადმოსახედიდან, არა ერეკლე მეფისა, იმიტომ რომ ერთადერთი და უკანასკნელი იყო იმ ყველაზე კარგი ჩამონათვალიდან, რაც კი შეეძლო საქართველოს გაეკეთებინა იმ პერიოდში. და ასეც გააკეთა და ამ შემთხვევაში შეიძლება ვერც დავადანაშაულოთ, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში გეორგიევსკის ტრაქტატმა სულ სხვა შედეგი მოუტანა საქართველოს. ეხლა რა იყო ეს შედეგი? 93 წლის 24 ივლისის შემდეგ, ამავე წლის 2 ნოემბერს, შემოდის საქართველოში ორი ბატალიონი, ვითომ და ეს გეგმა განხორციელდა. თბილისში შემოდის ორი ბატალიონი ზალპებით, ზარზეიმით. ქართველი მოსახლეობა ხვდება რუსულ ბატალიონებს, რომლებიც შემოსულები იყვნენ თბილისში. მაგრამ ეს ზარზეიმი ისეთივე მალე დასრულდა, როგორი მალეც ამ შემთხვევაში მოაწერეს ხელი ამ გეორგიევსკის ტრაქტატზე, როგორი მალეც დასრულდა ეს სხდომა გეორგიევსკში. და ქართველებმა უკვე მიხვდნენ, რა ელოდათ და რას მოაწერეს ხელი და რაზე დათანხდნენ. და საბოლოო ჯამში 93 წლის 2 ნოემბრის შედეგად უკვე საქართველოსა და რუსეთ შორის ურთიერთობა იმდენად, შეიძლება ითქვას, გამწვავდა, არა, იმდენად ცუდ ასპექტში შევიდა, რომ ქართველებმა ფაქტობრივად ვერც რაიმე წინააღმდეგობა ვერც აიძულეს, რომ შენ რომ ამას მოწერ, რატო არასრულებ, იმიტომ რომ ამის საშუალება არ ქონდათ, ვერც რაიმე მოსთხოვეს რუსებს, ვერც დახმარებას თხოვდნენ.
და ფაქტობრივად, იქიდან რუსებმა გეგმა ჩაუშალეს ყველანაირად, აქეთ ოსმალეთი ავიწროებდა, აქეთ უკვე ეფიანთა ირანი და თავის მხრივ, ამას თუ ყველაფერსო თავი დავანებოთ, ინგლისი და საფრანგეთი, იქეთ შორეული ქვეყნები ფიქრობდნენ იმაზე, რომ რუსეთი ასეთ უძლიერდება, ვაიმე ჩვენი გეგმები როგორ იქნება აღმოსავლეთში და ოსმალებსა და სეფიანთა ირანის წარმომადგენლებს ხარს უჭერდნენ, რომ პლაცდარმი გამხდარიყო საქართველო რუსეთის წინააღმდეგ. და ამის შემდეგ ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ ერეკლე მეორე რა მდგომარეობის წინაშე იყო. ხო, გავთვალისწინებელი მოვლენები ისე მხდებოდა ერთი მეორის მიყოლებით, რომ ვერც წარმოიდგენდი, ხო? შესაბამისად, საქართველო იყო განწირული, ყველა მეგობარმა განწირა და გაწირა და ამას უკვე მივხვდებით კრწანისის ბრძოლის წინა პერიოდში. საბოლოო ჯამში ირანმა საბოლოო დრო დაიდასტურებინა აღა-მაჰმად ხანს, რომ რუსეთის დამოუკიდებლობა ქართლ-კახეთის მიმართ მართალია ტრაქტატი გაფორმდა, მაგრამ მაინც საეჭვო იყო ამ ტრაქტატის გაფორმება, ისეთივე ფურცელი იყო, როგორც გითხარით, ეს ყველაფერი სხვა ქვეყნის წარმომადგენლებისათვის. და შესაბამისად 1792 წელს და 1795 წელს ორი დელეგაცია გაგზავნა აღა-მაჰმად ხანმა რუსეთში იმის გასაგებად, რომ საქართველოს მიმართ რა დამოუკიდებლობა ჰქონდა რუსეთს, გაეგო ერთხელ და სამუდამოდ, რომ შემოსულიყო თუ არ შემოსულიყო, ანუ ვერ იგებდა. იმიტომ რომ თან ეს ტრაქტატი ვითომდა ერთგვარი ფურცელი იყო, მაგრამ მეორე მხარეს თუ გადმოატრილებდი, რაღაცა მუქარაც იმალებოდა რუსეთის მხრიდან, რომ როგორ შენ ჩემს ფარველ ტერიტორიაში როგორ შემოხვედი და როგორ გაბედე კონკრეტულად თბილისის აოხრება, ხო? ანუ ეს იყო რაღაცა სხვა ქვეყნისთვის. ამას ისიც უნდა დავამატოთ, რომ ერეკლე მეორე ევროპიდანაც ცდილობდა დახმარების მიღებას. შესაბამისად, ბევრი წერილი, ერთ-ერთი ასეთი წერილი ვენეციის ერთ-ერთ წარმომადგენელს უგზავნის, ერეკლე მეორე, და ამ წერილში წერს, რომ ელემენტარული ერთი ბატალიონის აღჭურვილობა გამოგვიგზავნეთო, ვენეციის ერთ-ერთ მთავარ წერს, რომ ჩვენ ჯარისკაცებს ჩავაცვათ და ვაგრძნობინოთ გარეშე მტრებს, რომ ევროპელთა ბატალიონი ჩვენს ქვეყანაში დგას. ანუ აი ეს წარმოიდგინეთ, ვიღაცამ ტანსაცმელი გთხოვოთ, რომ ჩავიცვა და ვიღაცას რაღაცად მოაჩვენოთ. ანუ ისეთ ელემენტარულ რაღაცეები იყო უკვე, რომ საბოლოო ჯამში აი მეწოდება ხოლმე ხანდახან ამ პერიოდს, რომ განვიხილავ რა მდგომარეობაში უნდა აღმოჩენილიყო მეფე, რომ ყველანაირად და ყველანაირად რომ გაიწიროს, ხო? შესაბამისად, ამ მდგომარეობამ ყველაგზა მოუჭრა და 1792-95 წლის დელეგაცია, რომელიც გაგზავნა ირანმა აღა-მაჰმად ხანის წარმომადგენლების ისა მეთაურობით, ამ ორივე დელეგაციაზე რუსეთისგან პასუხი არ მიიღო და იგი მიხვდა, რომ რუსეთს საერთოდ არ აინტერესებდა არაფერი ქართლ-კახეთისა და დაახლოებით 70.000-იანი ჯარით შემოდის საქართველოს ტერიტორიაზე, ქართლ-კახეთის ტერიტორიაზე. თავის მხრივ, ეხა კრწანისის გეგმა თუ განვიხილეთ, ალბათ დღეს ვერ მორჩებით, იმიტომ რომ დაახლოებით 28 პუნქტიანი თავი აქვს დათმობილი კრწანისის ბრძოლას, მოკლედ გეტყვით. ეს ბრძოლა კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ ერეკლე მეორეს იმდენი მოღალატე ჰყავდა მის გარშემო, რომ ვერ დაითვლიდი. და აი ამის კიდევ ამის გათვალისწინებით თუ გავიაზრებ, თუ რა მდგომარეობა იყო შექმნილი, ხო საერთოდ ალბათ რომ არ გაგიჟდა ეს მეფე, არ მიკვრის ყოველ შემთხვევაში. აი ამ ყველაფრის მიუხედავად, კრწანისის ბრძოლაში ასეთი ტენდენცია იყო: ორი მხარე გამოიკვეთა, ერთი ცდილობდნენ, რომ თბილისში დარჩენილიყვნენ და აქედან, თბილისიდან, ასე თქვა, შებრძოლებონ თავდაცვითი გზას მიემართათ და თბილისიდან თბილისში დახვედროდნენ აღა-მაჰმად ხანს. მეორენი, კერძოდ ერეკლე მეორის მეთაურობით, ცდილობდნენ კრწანისის ველზე განლაგებულიყვნენ და ისეთი სტრატეგიული გეგმა ჰქონდა ერეკლეს, ეს რომ განხორციელებულიყო აი ამ ბრძოლას, ეს ბრძოლის უპირობო გამარჯვება ისეც გადაწყვეტილი იქნებოდა. მაგრამ იქ დავითი
ვერ დაეხმარა სოლომონ მეორე, ანუ მისი შვილიშვილი ვერ დაეხმარა, როცა იგი დაახლოებით 20000-მდე ლაშქარს ელოდებოდა, კაცს ელოდებოდა იმერეთის მეფისგან, მხოლოდ და მხოლოდ 5000 შეძლო, იმიტომ რომ თვითონაც ჩართული იყო ოსმალთა ბრძოლაში და ასეთი წყაროც არის ერთ-ერთი, როცა ეს 5000 კაცი მაინც გამოაგზავნა, როცა შეხვდნენო შვილიშვილი და ბაბუა ერთმანეთსო, მეფე გახარებული ერკლე მეორე ცხენიდან ჩამოხტა და ისე ჩაეხუტაო, რომ გაუხარდა საბოლოო ჯამში. ანუ სათითაო ადამიანს გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა კრწანისის ბრძოლის წარმართვისათვის, კარგად წარმართვისათვის და ნუ საბოლოო ჯამში ვერ მოხერხდა იმ სრული ჯარის რეორგანიზაცია, რაც საჭირო იყო, პლუს რუსეთი ისე ვერაგულად ცდილობდა ვითომდა თან დახმარებას, თან არ ეხმარებოდა და რაში გამოიხატა ეს? ერეკლე მეორეს, იმიტომ უნდოდა კრწანისის ბრძოლის ასე თქვათ ველზე გამართვა, რომ იგი ცდილობდა ბრძოლა გაეწელა, რომ ამ შემთხვევაში მოესწრო რუსეთის ბატალიონებს ჩამოსვლა, მაგრამ რუსეთიც აყოვნებდა თავის ხრი, ვითომ აი ახლა გზავნით, ახლა ანუ ელოდებოდა დღეებს, ხან როდის გზავნინე, ხან როდის გზავნინე და საბოლოო ჯამში ეს კრწანისის ბრძოლა თელითოების განმავლობაში ასე პუნქტებად გრძელდება, ხან ერთი დაპირისპირება, ხან მეორე და საბოლოო დაპირისპირება მაინც კრწანისის ველზე გამართა. 300 არაგველი სწორედ მათ შეაკვდა, მათ შორის თბილისელი პატრიოტები, ნუ აღარ ჩამოთვლი ვინ, როდის, როგორ შეეწირა. საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ გაწირა ყველა მხრივ რუსეთმა საქართველო და ხაზი გადაუსვა და აი ამ კრწანისის ბრძოლამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, როგორც გითხარით, ერეკლე მეორეს რა რაოდენობის მტრები ჰყავდა სახლში თუ გარეთ მის გარშემო და შესაბამისად 1795 წელს კრწანისის ბრძოლაში დამარცხდნენ ქართველები. ამას მოჰყვა 95 წელსვე აღამახმად ხანი თბილისში შემოჭრა და ნუ ამ მეორე დილის გამთენიისას დაახლოებით ნილში გახვეული ქალაქი, ცეცხლის არში გახვეული ქალაქი და 200000-მდე გვამი იყო თბილისის გარშემო ამოხოცილი ხალხი და აი ასეთი მდგომარეობით მიემართება და ბრუნდება აღამახმად ხანი ირანში და 150000-მდე ტყვე წაიყვანა კიდევ ირანში და ნუ ეს მდგომარეობა ხო საერთოდ შემაშფოთებელი იყო იმ პერიოდში. ერეკლე მეორე იმდენად დაუძლურდა, რომ საბოლოო ჯამში კიდევ ცდილობდა მაინც, რომ რაღაც გეგმა გამოენახა, მაგრამ მოულოდნელად ჩაწვა ლოგინად. დაახლოებით 8 თვის განმავლობაში მის გარდაცვალებამდე დედოფალი დარეჯანი, მისი ასე ვთქვათ მეუღლე, მართავდა ქართკახეთს და საბოლოო ჯამში 1798 წლის 11 იანვარს მეფე, რომელსაც თავისი სიცოცხლის მანძილზე პირდაპირ მნიშვნელობით ხმალი ქარქაში არ ჩაუგია, მეფე, რომელიც რა ვიცი, ქვეყნის ინტერესების დასაცავად ყველაფერზე წამსვლელი იყო და თავისი სიცოცხლესაც რისკავდა და მეფე, რომელიც ყველანაირ ღონეს ხმარობდა, რომ საქართველოს ერთიანობა და დამოუკიდებლობა არ დაეკარგა, შეიძლება ითქვას, რომ ასე ტრაგიკულად გაწირეს და იმს დღევანდელი გადმოსახედიდან ქართველები, რომლებიც ასე უმეცრებით კონკრეტულად ცუდ რაღაცა ჟესტებს და მიმართებებს ისვრიან ხოლმე ერეკლე მეორის მიმართებაში, არიან ჩვეულებრივ უგუნურნი, რომელმაც არ იციან თუ რეალურად რა მოხდა აქ. რა თქმა უნდა, ეხა მე თეორიულ მასალას საიდან ავითვისე, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, ზოგი იქიდან, ზოგი აქედან კითხულობს, მაგრამ ერთი რაღაც ფაქტია, რომ მეფე, რომელსაც ქვეყნისთვის ამდენი რამ აქვს გაკეთებული, ასე ერთი სიტყვით არ შეიძლება კონკრეტულად მისი გაქილიკება და ქვეყნის ღალატში ბრალის დადება, იმიტომ რომ რომ არა ერეკლე მეფე, დღეს ასე არ ვიქნებოდით. არა, ეს სულ სხვა რაღაცა მიმართება იყო. და ამას კიდევ ისიც მოწმობს, რომ ტოტლებენი, რომელიც საბოლოო ჯამში მოითხოვდა აქ უნდა ასე ვთქვათ, მაინც შემოვიყვანო სანამ საბოლოოდ ერეკლე მეფის დაკრძალვაზე მოგიყვებით, როგორ და რანაირად მოხდა,
ტოტლებენი, რომელიც ცდილობდა მისი ინტერესები გაეთვალისწინებინა მხოლოდ და მხოლოდ მეფეს, რომელსაც ყველა მხრივ გამართული გეგმა ჰქონდა ყველა ბრძოლაში ხოლმე და არავინ არასდროს თითქმის არ უჯერებდა. აი ის ტოტლებენი ეუბნებოდა, რომ წნორის ციხეს არიდებოდნენ, წნორის ციხისთვის შეეტიათ და ოსმალებს ისე დაპირისპირებოდნენ ასპინძის ბრძოლაში. და შესაბამისად საბოლოოდ მეფე დათანხმდა ტოტლებენს, წნორის ციხეს ისე შეუტიეს, რომ ალყაც კი არ ალყაშიც კი არ მოაქციეს და პირდაპირ ესე ღიად დაუპირისპირნენ, რა თქმა უნდა ოსმალებმა მოიგერიეს მეფის გეგმა, რომელშიც იგულისხმებოდა, რომ წნორის ციხეს გვერდი აევლოთ და ოსმალთა მთავარ გარნიზონს ისე ახალციხის საფაშოში ისე შესულიყვნენ, არავინ არ გაითვალისწინა და საბოლოო ჯამში ტოტლებენმა ასპინძის ბრძოლაში ისე მიატოვეს დავითი, კერძოდ სოლომონ მეორე და ისა სოლომონ პირველი და ერეკლე მეორე, რომ ვერც კი მიხვნენ როგორ გაემართა რუსეთისაკენ და საბოლოო ჯამში ღალატი იყო აქაც. Ну, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ბევრი მიზეზი ჰქონდა ერეკლეს, რომ რუსეთისთვის არ დაეჯერებინა და გეორგიევსკის ტრაქტატშიც ყველაფერი ისე ჩააწერინა, რომ არაფრის დიდებით საქართველოს არანაირი მიმართება არ იზღუდებოდა, მაგრამ მაინც გაწირეს და 95-ის კრწანისის ბრძოლამ კიდევ დაადასტურა ეს ყველაფერი. მაგრამ თუ კრწანისის ბრძოლაში მცირე რაოდენობით რაზმი ძლივ შეაგროვა და მხარი არავინ არ დაუჭირა, ამ შემთხვევაში მის დაკრძალვაზე დაახლოებით 20,000-მდე ცხენოსანი ჯარისკაცი მიაცილებდა მეფეს. დარეჯან დედოფალს განსაკუთრებულად უნდოდა, რომ ერეკლე მეორე დიდი პატივით დაეკრძალა. მისი გარდაცვალება დაახლოებით 50 დღის გარდაცვალების შემდეგ მეფის ხეული მიწის ზემოთ დაახლოებით 50 დღე კიდევ იყო. Ну, ეს ფაქტორები რამ განაპირობა საკითხავის არის, რომ შავი ჭირის ეპიდემია იყო გავრცელებული ამ პერიოდში. ამავდროულად ერეკლე მეორე, სადაც დაიბადა, ერეკლეს სასახლე მუზეუმი, სადაც არის, იქვე გარდაიცვალა. ბოლო ჯერ შემოავლო ერეკლე მეორე 78 წლის ასაკში დაახლოებით მის გარემო მიდამოს თვალი და საბოლოო ჯამში სრულიად სახსალამათი მეფე, რომელსაც არანაირი დაავადება არ ჰქონდა, ასე მოულოდნელად გარდაიცვალა. და საბოლოო ჯამში 78 წლის ასაკში მისი მართველობა სრულდება როგორც ქართლკახეთის მეფისა. ერეკლე მეორის მეუღლემ, დედოფალმა დარეჯანმა საგანგებოდ შეაკერინა, ასე ვთქვათ, კონკრეტულად შავი ძაძები, დაახლოებით ყველა მთავარ ჩააცვა ეს ძაძები. თვითონ ეკლესია, ის ტაძარი, რომელიც ერეკლე მეორის სახლ-მუზეუმშია და ამავდროულად ღვთაების ტაძარი, რომელიც თელავშია, აი იქ 40 დღის განმავლობაში იყო დასვენებული და დაახლოებით, როგორც გითხარით, მთელი საქართველოდან, მათ შორის რუსეთიდან ჩამოდიოდნენ ამ მეფის პატივის მისაგებად და ეს ამ მეფის გარდაცვალება თითქმის ყველამ განიცადა და როგორც მემატიანე აღწერს, საქართველოსო დედაბოძი ჩამოექცა. შესაბამისად ერეკლე მეორის მართველობას ყველა წყარო ადასტურებს ისე, რომ ის იყო მართლაც, რა ვიცი, გმირობის ტოლფასი და შეიძლება დავით აღმაშენებელსაც კი შევადაროთ, როგორც გითხარით თავდაპირველად. ამ ყველაფერმა ერეკლე მეორე აქცია უპირობო და უძლიერეს და უდიადეს მართველად. თვითონ დედოფალმა დარეჯანმა შავი ხავერდით, ორმაგი ხავერდით მორთულ კუბოში, ასე ვთქვათ, ჩაასვენეს ერეკლე მეორე, რომელიც, როგორც გითხარით, 40 დღის განმავლობაში ღვთაების დედათა მონასტერში იყო, და სოლომონ ლეონიძე, რომელიც ცხარეცხრემლით ტიროდა მთელი მეფის დაკრძალვამდე და თვითონ გამომდინარე იქიდან, რომ გზა, რომელიც მცხეთამდე მიდიოდა, ვერ მოხერხდა ამ გზის გავლა, მოახერხეს და ნახიჭევანის ამ შემთხვევაში გომბორის გზით გააცილეს მეფის ცხედარი და, როგორც გითხარით,
20000-მდე ჯერ მარტო მხედარი მიაცილებ და მეფის ცხედარს და ეს 20000 კაცი რომ კრწანისის ბრძოლაში ყოლოდა, წარმოიდგინეთ რა შედეგის მომტანი იქნებოდა ეს ბრძოლა, ხო? Ну, აქ ისედაც ფაქტი იყო ყველაფერი, რომ მეფე ყველანაირად გაწირეს ერეკლე მეორე და საბოლოო ჯამში აი ეს ტაძარი, რომელიც უჯარმის ციხესთან არის აშენებული, აგებული, მანამ სანამ ისინი საბოლოოდ მიაბარებდნენ არაგველებს მეფის ცხედარს, სწორედ რომ იმ ტაძართან დაასვენეს, საბოლოოდ გამოიტირა დედოფალმა დარეჯანმა, სოლომონ ლიონძე და მთავრებმა, ისინი გამობრუნდნენ უკან, ხოლო დანარჩენმა ქართველებმა მიაცილეს სვეტიცხოვლამდე, მდინარემდე ამ შემთხვევაში და იქ უკვე არაგველებს გადასცეს, რადგან მდინარეში ვეღარ შევიდნენ და საბოლოო ჯამში უკან გამობრუნდნენ და არაგველებმა მიაბარეს მეფის ცხედარი სვეტიცხოვლის ტაძარს და საბოლოო ჯამში დღესაც იქ განისვენებს მისი ცხედარი. და საბოლოო ჯამში, ნუ საკმაოდ ტრაგიკული იყო მეფის ძლიანი ცხოვრება, იმიტომ რომ როგორც თვითონ ქართველებმა შეარქვეს, პატარა კახი საბოლოო ჯამში ისევე ასრულებს საკუთარ მმართველობას, როგორი პატარა შანსებიც ჰქონდა ხოლმე და არასდროს არ მისცეს ამ შანსების გამოყენების საშუალება და ისევ და ისევ ღალატი საფუძველზე ყველა მიმართულება, რომელიც ქვეყნის ინტერესების განვითარებისკენ იყო მიმართული, საბოლოო ჯამში ყველა მიმართება დაუბლოკეს შინა თუ გარეულმა მტრებმა. მე მგონი ძალიან დიდხანს გაგვიგრძელდა და მეც რაღაცა ეს ხშირი, მაგრამ საკმაოდ დეტალურად ვისაუბრე და შემდგომში ვისაც ეს თემა ასე ვთქვათ მოგინდებათ, ეს არის წიგში არის 78 ბოდიში 79 ამ შემთხვევაში განაწილების ხელშეკრულებიდან ყიზილბაშობა და ოსმალობა საიდანაც იწყება 79 80 81 პარაგრაფი, ნუ რა თქმა უნდა უფრო გავრცობილი მასალით და ისე რომ პერიოდზე წარმოდგენა შეგექმნათ. Ну, саболо ჯამში დღევანდელი ლაივების ის რო შევაჯამოთ, ჩვენი მიზანი ემსახურებოდა იმ სამივე ლაივის იმას, რომ ქრონოლოგია პირველ რიგში ქრონოლოგიური ხაზი, ამ ეპოქალური ხაზი არ დარღვეულიყო და შეძლებს დაგვარად შევეცადეთ ვრცელი მასალის გადმოცემა და саболо ჯამში ეს მიმდინარეობა შეიძლება, რა ვიცი, მეndia გაგრძელება კიდეც და მე მგონი კარგი გამოვიდა, რა ვიცი, თქვენ შეაფასეთ უკვე დანარჩენი. ეხა დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე.